BMG აი ამ ჰიმნის შესრულებას ვინც გუშინ უყურა, ყველა მიხვდებოდა, რომ გუშინდელი გამარჯვება გარდუვალი იყო. ვინც რაგბში ერკვევა და მე ნამდვილად არ მივაკუთვნებ საკუთარ თავს მათ რიგებს, ის იოლად ჩასწვდება, რას ნიშნავს მოუგო ირლანდიას სპორტის ამსახეობაში. ბიჭებმა მართლა შეუძლებელი შეძლეს და ეს ეკონომიკაში ალბათ დაახლოებით იგივე სასწაულის ტოლფასია ირლანდიას საქართველოს მაჯობოს ეკონომიკური ზრდით, არა და ამ უკანასკნელს ბოლო 10 წელზე მეტი არაერთხელ გაუკვირვებია მსოფლიო არაჩვეულებრივი მიღწევებით ეკონომიკაში. დილამშვიდობის, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს საქმიანი დილა. მოგესალმებით ყველას, დღეს პარასკევია. წარმატებულ მშვიდობიან და ბარაქიან დღეს გისურვებ ყველას. თემას არ მოვშორდები, იმიტომ რომ არა გვაქვს ბევრი ეგეთი სიხარული და ვცდილობ დილით პროლოგში რომ მაქსიმალურად ესეთი ამბებით დაგიამოთ. და დაგიბედოთ, რაც თავარია გამარჯვებები და კარგი განწყობა. ვიდეო რომელსაც ახლა შემოგთავაზებთ, ეს არის ეს სანდრო სვანიძის არაჩვეულებრივი ლელოა. უშინ მორიგი სასწაული შედგა მართლა. ქართულმა 20 წლამდე ბორჯღალოსნებმა ღირსეულად აგრძელებენ. იცით, არ თუ აგრძელებენ, მე მგონი თვისებრივად განსხვავებული და სრულიად საოცარი თაობა მოდის სპორტის ამსახეობაში. თაობა, რომელიც ყველა ქართველის ოცნებას აასრულებს და ჩვენს ბორჯღალოსნებს აუცილებლად ვიხილავთ მსოფლიოს საუკეთესო ნაკრებებს შორის, ვინძლო ეს აღიარება ნამდვილად არ არის შორს, რაც არ უნდა ბიუროკრატიული, კომერციული თუ კორუფციულ ამბებთან იყოს ეს კავშირში. ამ არაჩვეულებრივ თაობას მართლა ვერაფერი გააჩერებს 100%-იანია ალექსი ჩიკოვანი, ჩვენი ძმა და მეგობარი, ჩვენი ხშირი რესპონდენტი. დიახ, ამ თაობას ნამდვილად ვერაფერი შეარჩერებს, ვერც დღეს და ვერც ზეგ. მომავალი და ფერადი საქართველოს მათია, გამარჯვებულის და წარმატებულის. ჩვენს საქართველოს კი ეკონომიკაში გულწრფელად უსურვებს ისეთ წარმატებებს, რომელსაც ირლანდია მიაღწია და აღწევს თქვენია და უკვე ოფიციალურად იწყებ საქმიანი დილის საქმიან პროლოგს და ოფიციალური პირველი ინფორმაცია არის ის, რომ დედაქალაქი პლატინის სერტიფიკატის მფლობელია. თბილისის ორგანიზაციამ, ანუ მსოფლიო საბჭოს საქალაქო მონაცემების მიხედვით, ISO-ს შესაბამისი სტანდარტის პლატინის სერტიფიკატი უკვე ოფიციალურად გადაეცა. BMG-ს კითხველი რამდენიმე კვირის წინ ამის შესახებ უკვე ინფორმირებული იყო, თუმცა ამჯერად თბილისის მერია უკვე ოფიციალურად მიიღო ეს სტატუსი, პლატინის სერტიფიკატი დედაქალაქმა სხვადასხვა კატეგორიაში. მაქსიმალურად სრულყოფილი ინფორმაციის წარმოდგენის შემდეგ მოიპოვა. თბილისის შესახებ არსებული ინფორმაცია და ინდიკატორები უკვე განთავსდა კიდეც მსოფლიო საბჭოს საქალაქო მონაცემების შესახებ ვებგვერდზე, რაც თბილისის შესახებ კიდევ უფრო მეტი ადამიანის ინფორმირებისთვის ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია.
ჩვენი ამბავია კიდევ მეტი სტუმარი თბილის და მთელ ქვეყანას და დავახვედროთ მათაც და ჩვენებურებსაც ქალაქის ქუჩებით შესაბამისი მოწყობით და განწყობით. ხო, აი აგერ მშვენიერი მაგალითი მოგცა ერთმა ასაკოვანმა ქალბატონმა მარტის ბოლო ვიდეოა, მაგრამ მარტის ბოლო პერიოდის ვიდეოა, მაგრამ მაინც გადავწყვიტე შემომეთავაზებინა. ასაკის მიუხედავად მას შუა რუსთაველზე ნამდვილად ვერ დაუწუნებ შესრულებულ აჭარულს. თან მიზანიც მიღწეულია, მან მშვენიერი განწყობა შექმნა და აგერ აი, ნახეთ, რუსთაველზე სხვებიც აიყოლია. აი თუ არა იყოლია. ყოაცეკვა რუსთაველი, ცოტა უფრო ქვემოთ თან. როგორც წესი ცოტა ზემოთ ცეკვავენ ჩვენთან პარლამენტის წინ, მაგრამ აი ხა იტყვიან რომ შვილები მობილიზებული იყვნენ, ან რაღაცა სხვა არა ბატონო. უბრალოდ დაყვნენ ჩვეულებრივად ესე დადის. დამსწრეებთან და აიყოლიან არჩევი გოგოები და ბიჭები. როგორ უყვართ ჩვენში თქვა საჯიშე. ესეთი შესანიშნავი სცენების ხილვისას და მათი ხათრით მაინც ვუმატოთ ცოტა ფეხით გადაადგილებას. თან მეტრო ამუშავებულია. ეს მიზეზის გამოდგება საბაბად რომ ნაკლები ვიაროთ მანქანით, გარემოსაც გაუფრთხილდეთ. და საკუთარ ჯანმრთელობას. სხვათა შორის ADB აზიის განვითარების ბანკმა სულ ახლახანს გამოაქვეყნა კვლევა, რომელშიც აღნიშნულია, რომ თბილისში 2011 წელთან შედარებით ავტომანქანის მფლობელობა და მათი რიცხვით შესაბამისად იზრდება. იმ დროს ერთ გამოკითხულ შინამეურნეობის მფლობელობაში, ანუ იყო საუბარი 0.4%-ზე, 0.4% იყო ავტოსატრანსპორტო საშუალება, მიუხედავად ამისა, გამოკითხული შინამეურნეობის მხოლოდ 7.9% ყავს 2 ან 2 ან მეტი ავტომობილი. თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტით მოსახლეობის 39% სარგებლობს. 27% ფეხით გადაადგილდება. 9% აი ამ გადაადგილებულთაგან არის ავტომობილის მფლობელი, 11% ავტომობილის მგზავრია. ტაქსით მოსახლეობის 3% სარგებლობს, მე არ ვითანხმები ამ სტატისტიკას. კომბინირებულ საშუალებებს ADB ამბობს, რომ 1% ირჩევსო, ხოლო ველოსიპედისა და სხვა ორთვლიანი ტრანსპორტის მგზავრების წილი 0%-საც ვერ აღწევს. ეს ცოტა ძველია ალბათ მონაცემები. ტრანსპორტი კვლავ რჩება გადაადგილების ძირითად საშუალებად, მაგრამ აი მოტორიზებული ტრანსპორტის და კერძო ავტომობილის გამოყენების მაჩვენებელი კი იზრდება. აი სატრანსპორტო კვლევა მდგრადი ურბანული ტრანსპორტის საინვესტიციო პროგრამის ფარგლებში არის ჩატარებული და გამოვლინდა, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტს ქალბატონები უფრო ხშირად იყენებენ ვიდრე მამაკაცები, ასევე ქალები უფრო ხშირად გადაადგილდებიან ფეხით, კაცები კი ავტომანქანით გადაადგილდებიან ისეთ დისტანციაზე, სადაც ფეხით მისვლა შესაძლებელია იმავდროულად. ამავე კვლევის თანახმად ავტოტრანსპორტის საშუალო ასაკი 14 წელია, ხოლო ერთ ოჯახზე 0.5 ავტომობილი მოდის. ამასაც არ ვეთანხმები. თბილისში ერთი შინამეურნეობის მფლობელობაში როგორც თქვით, საშუალოდ 0.5 ავტოსატრანსპორტო საშუალება, ამ კვლევით თბილისში შინამეურნეობებზე ავტომობილების რაოდენობა უბნების მიხედვით შემდეგნაირად ნაწილდება. საბურთალოზე საშუალოდ 0.7 ერთ შინამეურნეობაზე, ალბათ სავარაუდოდ ოჯახი მოიაზრება, ვაკე 0.7, ჩუღურეთი 0.6, თაწმინდა 0.5, გუდანი 0.59, დიდუბე 0.55, სამგორი 0.53, ისანი 0.52, წანისიდან აზალადები 0.39 და 0.38 შესაბამისად. საქართველოს მაჩვენებელი ჩვენ რომ შევადაროთ მსოფლიოს სხვა ქვეყნებს და ქალაქებს, აი ესეთ სურათს მივიღებთ. მომიცოდეთ.
შეერთებულ შტატებში საშუალოდ ერთ შინამეურნეობაზე მოდის 1.86 მიასეთი ავტომობილი, სარაევოში 0.58, ტალინში 0.54, პარიზი 0.52 და თბილისი 0.51. მოგითხარით, მალე დავეწევით და გავუსწრებთ ევროპას მეთქი. აი იმ უბნებში კი, სადაც მოსახლეობის ყველაზე მეტი წილი ფლობს 2 ავტომობილს, ვაკე და საბურთალო ლიდერობს. ხოლო იმ უბნებს შორის, სადაც ყველაზე ნაკლები ადამიანი ფლობს ავტომობილს, ნაძალადევი და წანისი არის. ავტომობილის მფლობელობა პირდაპირ კორელაციაში ამ შინამეურნეობის შემოსავალებთან და ყოველთვიური შემოსავალი შინამეურნეობებს 300 ლარზე ნაკლები საშუალოდ 0.2% ყავს, ესე იგი ავტომობილი იმ დროს, როდესაც ყოველთვიურად 2500-ზე მეტი შემოსავლის ლარზე შემოსავლის მეტი მქონე შინამეურნეობებს საშუალოდ 1.2 ავტოსატრანსპორტო საშუალება ყავთ. ყოველთვიურად 300 ლარის შემოსავლის მქონე შინამეურნეობებიდან მხოლოდ 15% ყავს მცირე ერთი ავტომანქანა. ავტოსატრანსპორტო საშუალებების საშუალო ასაკი 13 წელია დედაქალაქში, თბილისში კერძო მანქანების მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილს წარმოადგენს ახალი მანქანები. ავტოპარკი სერიოზული პრობლემაა. თუმცა Opel Vectra-ს და Opel Omega-ს პერიოდით გვახსოვს პრიუსების დედაქალაქს. მსოფლიოს სხვა ქალაქებში კი ავტომობილების საშუალო ასაკი შემდეგია: პარიზი 9 წელი, ტალინი 12 წელი, სარაევო 12 წელი, თბილისში დაახლოებით 357,000 პირს აქვს მათთვის მოწმობა, რომელიც მოსახლეობის 32% შეადგენს. საქართველოში ჯანსაღი ცხოვრების წესის ხელშეწყობისთვის და ახალგაზრდებში სპორტული აქტივობების ახალისებისთვის მთავრობის მიერ დაანონსებული პროგრამის კონკრეტულ გეგმას და დეტალებს ჩვენ ჯერ კიდევ ველით, თუმცა მოდი ისევ დედაქალაქის ამბებში მეტად გავერკვიოთ. თბილისში ვარკეთილის 3-ის მესამე მიკრორაიონის საუბარია 180 საჯარო სკოლასთან და დიდი ღომში სკოლა ფესვების მიმდებარედ მულტიფუნქციური სპორტული ცენტრები აშენდება, ეს გადაწყვეტილია უკვე. სპორტული კომპლექსი 2 საცურაო აუზს, დიდსა და საშუალოს, ტარვარჯიშის დარბაზს, ფეხბურთისა და კალათბურთის მოედნებს, სპორტული ორთაბრძოლების დარბაზს, სატრენაჟერო სივრცეს და 2 ფიტნეს დარბაზს, თავის შესაბამისად მასაჟით, საუნით და კაფეთი მოსაცდელებით, მულტიფუნქციური ბიბლიოთეკით, საკონფერენციო დარბაზებით და ყველა საჭირო დამხმარე ფართით ეს ყველაფერი მოიცავს ეს პროექტი. და თითოეული შენებლობისთვის მერიას გათვლილი აქვს დაახლოებით 10 მილიონი ლარი. საპროექტო სახარჯდაიხსო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურებაზე მერიამ ტენდერი უკვე გამოაცხადა და პროექტის შედგენა მერიის ბიუჯეტიდან 330,000 ლარით დაფინანსდება. ეს არის ხარჯი, რომლის გაწევასაც მერია გეგმავს. სპორტულ კომპლექს ვარკეთილში 18,828 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი დაეთმობა, ხოლო დიდი ღომში კი 6,384 მიწის ფართობი არის გამოყოფილი ამ ამბისთვის. კიდევ ერთი ტენდერი, რომელიც თბილისის მერიამ გამოაცხადა უკვე დასრულებულია. 880,000 ლარის ნაცვლად დედაქალაქში საგზაო მონიშნების სამუშაოებს კომპანია Elite Technology შეასრულებს. კომპანიასთან ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია. ტენდერში სულ 2 კომპანია მონაწილეობდა, Trust Road და Elite Technology. თუმცა ამ უკანასკნელმა მუნიციპალიტეტის კონკურენცია 80,000 ლარით ნაკლები შესთავაზა და გამარჯვებულადაც დასახელდა. ჯამში ტენდერის ფარგლებში თბილისის ქუჩებში 21,000 კვადრატული მეტრის ფართობის საგზაო მონიშნვა უნდა გაკეთდეს. შესრულებელმა კომპანიამ მონიშნების 4 ფერში თეთრი, წითელი, ყვითელი და ნარინჯისფერი აი ამ ფერებში უნდა უზრუნველყოს ამ ყველაფრის შესრულება. საჭიროებიდან გამომდინარე ხილვადობის გაუმჯობესების მიზნით კი შუქამკრელი ბურთულაკები გამოიყენოს. სამუშაოები ეტაპობრივად 31 დეკემბრის ჩათვლით უნდა შესრულდეს. 9 მილიონზე ლარზე მეტი დაიხარჯება საწყავი სისტემების მოწყობაზე დედაქალაქში და ესეც თბილისის მერიის სამთავრობო გადაწყვეტილებაა.
თბილისის მერია საჭირო თანხას 2018 წლის ბიუჯეტიდან გამოყოფს და შესაბამის კომპანიასაც აქაც ტენდერით შეარჩევს. ოღონდ სატენდერო პირობების თანახმად მიმწოდებელი ვალდებულია თითოეულ კონკრეტულ ობიექტზე ჩასატარებელი ჰორიზონტალური ბურღვის სამუშაოების დაწყებამდე საკუთარი ხარჯებით შეისწავლოს მიწისქვეშა კომუნიკაციების მდებარეობა და შემდეგ უკვე განახორციელოს აღნიშნული სამუშაო. ასევე სამუშაოების დასრულების შემდეგ კომპანიამ უნდა უზრუნველყოს წყლის ცენტრალურ მაგისტრალზე დაერთების ხარჯები და სამუშაოების წარმოების დაზიანების შემთხვევაში დაუყოვნებლივ აღადგინოს არსებული ინფრასტრუქტურა. წარმატებები ყველა სამსაქმეში და წინასწარ იმასაც გეტყვით, რომ მეტი კოორდინაცია და კონტროლი ხარისხისა, რაც პრობლემას მეტყვით. დამეთანხმეთ, რომ ნამდვილად არის, თორემ მაგერ ჩაშლილი უხარისხო თუ დაგვიანებული პროექტების მაგალითები ნამდვილად არ გვაკლია. აგერ მორიგ უხარისხო მშენებლობაზე სამხარაობის ექსპერტიზის ბიურომ მიუთითა ქუთაისის მერიას და ოფიციალურად დაადასტურეს, რომ სოციალური საცხოვრისი ხარვეზებით არის აშენებული. ამის გარდა უпроსტოდ იმის გარდა რომ ერთხელ უკვე გაწეული სამუშაოები საფრთხის შემცველია, ქალაქის მთავრობას კიდევ ერთხელ მოუხდება ხარჯის გაწევა იმისთვის, რომ სოციალურ საცხოვრისში არსებული დეფექტები აღმოიფხვრას. ამისთვის 11 არცნაკლები კვლავ კომისია შექმნეს. სამუშაო ბევრი აქვს სოციალურ საცხოვრისში, რომელიც ნიკეას ქუჩაზე მდებარობს, ერთდროულად რამდენიმე დარღვევა აღმოაჩინეს და ასევე ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ კომპანია სანოს მოეთხოვა ექსპერტიზის დასკვნაში მითითებული ხარვეზების მაქსიმალურად მცირე დროში აღმოფხვრა. კიდევ ერთი მაგალითი თუ როგორ მივждებთ და უყურებთ გადასახადის გადამხდელთა თანხებს. მართლა ყინულის მოედანი ქუთაისში ჯერ კიდევ ყინულის გარეშეა, სამაგიეროდ როგორც ამბობენ, სამ თვეში ყინულიც ნამდვილად ექნება და ინფრასტრუქტურაც სულაც გაიმართება. მანამდე კი ქალაქ ზუგდიდში მდებარე ყინულის მოედანზე, რომლის რეაბილიტაციისთვის ამბობენ, რომ 407,000 ლარამდე დაიხარჯება. სამუშაოების შესყიდვის მიზნით მუნიციპალიტეტმა ტენდერის გამოაცხადა, სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით დაგეგმილია გაყინვის სისტემების გამოცვლა და მონტაჟი, განათების ანძისა და პროჟექტორის მონტაჟი და ასევე სატრანსლაციო აკუსტიკური სისტემების მონტაჟი. გამარჯვებულმა კომპანიამ სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 3 თვეში უნდა დაასრულოს. ამ ამბავს 3 თვეშიც მოვიკითხავთ და მანამდეც დაწუნებით შემიძლია გითხრათ, ცოტა უფრო ადრე გვექნება თქვენთვის მოსახული და საჩვენებელი ახალი ტურისტული ცენტრი, რომელიც თუშეთში დაცული ტერიტორიების ვიზიტორების სერვისების გაუმჯობესებისთვის იხსნება. ჯიხური კონკრეტულად თუშეთის ეროვნულ პარკში, სამხევში განთავსდება. შიდა ტურიზმით დაინტერესებულთათვის საინტერესო სიახლეა და დასაქმების მსურველთათვისაც პროექტის განმახორციელებელი კავკასიის გარემოსდაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელი ჯიხურის მუშაობისთვის შესაბამის კადრს ეძებს საინფორმაციო ჯიხურში მიღებული მომსახურების ფიქსირებული საფასურის გადახდა ნებაყოფლობითი იქნება ტურისტული სეზონის განმავლობაში შეგროვებული თანხა კი საფეხმავლო ბილიკების, საგზაო ინფრასტრუქტურისა და ახალი საბანაკე ადგილების შექმნასა და კეთილმოწყობას მოხმარდება. და ამასობაში გამოცემა Forbes-ის ივნისის თვე თავისი სპეცგამოცემით იწყება, სიახლეებით, ექსკლუზივებით, რეიტინგებით, საკმაოდ წარმატებული და მნიშვნელოვანი ისტორიებით. გამოცემა, რომელიც ამ თვეშიც განსაკუთრებული გამოვიდა, რაც თავაზობს გამოცემა მკითხველს და რითი იქნება განსხვავებული. მოდი მცირე მიმოხილვა ვნახოთ, რომელიც მარიამ ადამიანი და ანუკა ჭოხაძემ მოამზადეს. გამოცემა Forbes-ი ახალ თვეს ტრადიციულად ახალი ნომრით, ახალი cover story-ით, სიახლეებითა და ლიდერბორდებით იწყებს. ახალი ნომერი უკვე დაახლეებზეა, თუმცა მათთვის, ვინც ჯერ კიდევ არ გასცნობია მას, მცირე მიმოხილვას შემოგთავაზებთ. საუბარს ტრადიციულად ლიდერბორდებით დავიწყებ, რომლის მთავარი თემაც არის ყველაზე სოციალურები ევროპაში. ეს არის სტატისტიკა, რომელიც ევროპულ ქვეყნებში Facebook-ით სარგებლობის რეიტინგს ითვლის. მარიამ, ევროპიდან მოდი საქართველოში, კერძოდ კი კახეთის რეგიონში
საქმიანობაში გადმოვინაცვლოთ. შემდეგი სტატია ტურიზმს დაეთმო და უფრო კონკრეტულად კახეთის რეგიონის ტურისტულ პოტენციალს. საინტერესო ის არის, რომ სტატია დაყრდნობილია 2013 წლის ACT-ის კვლევაზე. რეგიონში სულ უფრო იზრდება განთავსების ადგილების რიცხვი და სულ მალე 3 საერთაშორისო ბრენდის მქონე სასტუმრო იქნება კახეთს, რომლებიც არის რედისონი, Golden Tulip და Holiday Inn. არც სპორტი და მსოფლიო ჩემპიონატი გამარჯვებოდა, რა თქმა უნდა, Forbes, რომელიც წელს პირველად რუსეთში ტარდება და მასში მონაწილეობას 32 გუნდი იღებს და ჯამში 64 მატჩი გაიმართება. მოსკოვის გარდა კი თამაშებს 10 სხვადასხვა ქალაქი უმასპინძლებს ვრცლად და ჩაჩლად მსოფლიო ჩემპიონატის ანატომიის შესახებ მიმდინარე თვის Forbes-ის სპეცგამოცემაში შეგიძლიათ იკითხოთ. სპორტის შესახებ სტატიას ალექსი პეტრიაშვილის საავტორო სვეტი მოსდევს, რომელიც სამოქმედებად არის დაყოფილი და მის სათაურია ნავთი, ფული და როიალ ბატონი. მე რომ ბევრი არ ვისაუბრო ამ სტატიაზე, რომელიც ძალიან საინტერესოა, გონიჯობია რომ მკითხველმა თავად შეაფასოს ეს საავტორო სვეტი. და კიდევ ერთ საკითხზე გავამახვილოთ ყურადღება, ეს არის 5G და საქართველო. ყველამ კარგად იცით, რომ 2020 წლისთვის მსოფლიო 5G-ის მოლოდინშია. რა გამოწვევების წინაშე დგას ქართული სატელეკომუნიკაციო ბაზარი, როდის დაინერგება 5G ტექნოლოგია ჩვენს ქვეყანაში და რატომ არის გარდაუვალი ბაზრის მოთამაშეების კონსოლიდაცია. Forbes Georgia კომპანია ჯოსელის ექს-კომერციულ დირექტორთან საუბრობს და ექსკლუზიურ ინტერვიუს გვთავაზობს. მივადექით cover stories-ს, რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენთვისაც და ჩემთვისაც ერთ-ერთი საინტერესო არის ხოლმე და ყოველს ძალიან ალბათ მაინც ამოსველოდებით ხოლმე და ივნისის ნომრის cover stories-ს მთავარ როლში არის AES Georgia-ს დამფუძნებელი შაჰინ მოვსუმოვი. ეს კომპანია საქართველოში მასშტაბური პროექტი დირსით არის ცნობილი. დირსის 8 ჰექტარზე დაწყებული პროექტი 6 ჯერ გაიზარდა და 5 ეტაპად ვითარდება. დღევანდელი გათვლებით კი მომდევნო 10 წელიწადში ინვესტიციები $1 მილიარდ გადააჭარბებს. მე მგონი საინტერესო სტატია და უფრო მეტი დეტალი შეგვიძლია უშუალოდ ელენე ჩომახიძისგან შევიდროთ. თუმცა ეს არ არის ერთადერთი წარმატებული ისტორია, რომელიც მიმდინარე Forbes-ში დაიბეჭდა. უამრავი წარმატებული ისტორიის გარდა ასევე ნომერი გვიყვება თუ როგორ ცვლის ხელოვნური ინტელექტი ჩვენს მუშაობის სტილს, გვაცნობს ანტრეპრენიორ სტუდენტებსა და წარმატებულ ბიზნეს მოდელებს. რაც შეეხება უკვე დიდი ბიზნესის დიდ დეტალებს, ამ სათაურის ქვეშ RMG ჯგუფი და მისი მონაცემები ერთიანდება. მე მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ. ბოლო 5 წლის განმავლობაში კომპანიის მიერ სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი თანხები $9 მილიარდ აჭარბებს. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში კი 2011-18 წლებში კომპანიას $9 მილიონი აქვს. გადახდილი ექსკლუზიური ინტერვიუ RMG ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორთან ჯონი შუბითიძესთან არის კიდევ ერთი მთავარი თემატიკა ივნისის სპეცგამოცემის. მარია, მოდი ექსკლუზივი ახსენე და კვლავ ექსკლუზივში გადავინაცვლოთ. შემდეგი სტატია არის საფრანგეთის დიდი შემოbrunება, რომელიც პრეზიდენტ მაკრონის შესახებ და საფრანგეთის შესახებ გვყვება. სტატია ექსკლუზიურია, იმიტომ რომ ამერიკულ Forbes მაკრონმა ინტერვიუ Skype-ით მიაწოდა. მინდა წავიკითხო ერთ-ერთი ამონარიდი სტატიიდან, აიღეთ ცენტრისტი პრეზიდენტი მანდატითა და კერძო სექტორის გამოცდილებით დაუმატეთ მას ქვეყნის წამყვანი ტექნოლოგიური მილიარდელი, რომელსაც მსოფლიოში საუკეთესო ინკუბატორი აქვს და შთამბეჭდავი პოტენციალიც გამოიკვეთა. მგონი დასაწყისი ძალიან საინტერესოა და აუცილებელია, რომ უბრალოდ წავიკითხოთ და გავიგოთ რა ცვლილებებს გეგმავს მაკრონი საფრანგეთში. მივადექით საქართველოს შეფასებასაც საკრედიტო რეიტინგებში ამ თემასაც ეხება მიმდინარე თვის გამოცემა და განხილულია სულ ჯამში 3 საკრედიტო რეიტინგი, ესენი არის Fitch, Moody's და Standard & Poor's, რომელთა მონაცემებიდან შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს საკრედიტო რეიტინგებში ნელი, თუმცა მაინც მნიშვნელოვანი პროგრესი აქვს. Forbes Georgia-ს ივნისის ნომერი სრულდება არანაკლებ მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციით. ჟურნალის ფურცლებზე ძვირადღირებული ლეპტოპის ჩანთებია წარმოდგენილი. ჩანთების ჩამონათვალს კი საკოლექციო საათები მოსდევს, რომლებიც როგორც სტატიაში წერია, კლასიკა და ის მუდაში მუდამ არის. მათი ფასიც შესაბამისად ყოველთვის მაღალია. მე კი დავამატებ იმას, რომ ეს ყველაფერი გაერთიანებულია Forbes Live-ის რუბრიკაში და ბოლოს გეტყვით იმას, რომ მიგითხოთ Forbes-ი და იყავის წარმატებული ჩვენი დღევანდელი რუბრიკის მასპინძელი კი სასტუმრო იოტას ტერიტორიაზე არსებული ღვინის ობსერვატორია იყო. ხო, მადლობა დიდი მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძეს მიმოხილვისთვის. და სანამ საქმიანი დილის დღევანდელ სპიკერებს და თემებს გაგაცნობთ, რომელთა შორის კომპანია დირსის არაჩვეულებრივი წამოწყებაც მოხდა.
სოციოს დირსის კომპლექსის გვერდითვე მომხდარი ამბავი უნდა გაგიზიაროთ, ესეც დილის პოზიტივისთვის, სამუშაოს თავდადებისთვის და უბრალოდ კარგი ადამიანობის მაგალითი ეს ნამდვილად არის. აგერ ახლა ვიდეო წამოვა მეგობრებო. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს მაშველებმა მტკვარში ჩავარდნილი ჰასკი გადაარჩინეს. ეს ხდებოდა ეს ამბავი დირსის მიმდებარე ტერიტორიაზე. მაშველებმა ძაღლი რამდენიმე წუთში ამოიყვანეს და თავშესაფარშიც გადაიყვანეს, სადაც მისი ჯანმრთელობის და მდგომარეობის შემოწმების მიზნით ლაბორატორიული კვლევებით ჩაუტარდა მტკვარში დარჩობას გადარჩენილი ჰასკი პატრონს ერთგულად თავშესაფარში ელოდება. და ეს არ არის ერთადერთი ამბავი, რასაც დღეს საქმიანი დილაში გთავაზობთ. 8 ივნის დილას საქმიანად იწყებენ თათია არაბიძე, სოფო ბზიშვილი, დიანა გუერაზი, დენის ვილკოქსი. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ნათია ლურსმანაშვილს და ლილი ხეჩუაშვილს უთმობენ. გვესტუმრება ეთო მერებაშვილი, მასპინძლობთ ზურაბ ჯაფარიძეს. დილა საქმიანია TV პირველზე. საზოგადოებრივი ავტობუსები თბილის შესაძლოა კომპანია თეგეთა Truck and Bus-მაც მიაწოდოს. მინისტრთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის 30 ავტომანქანის მიწოდებაზე კი იბერია ავტოცენტრი იზრუნებს 23-26 ოქტომბერს თბილისი ტურიზმის ინდუსტრიის ინოვაციების ყოველწლიურ მსოფლიო ფორუმს Welcome Challenge უმასპინძლებს. ასეთი ამბები გვაქვს. როა ჩემი მარტოობა საქმიანი დილაში, ცხადია თქვენ ის აღმოჩენილება საქმიანი დილის მაყურებელს არ გულისხმობთ. დაირღვეს სტუდიაში, უნდა შემოგვიერთდეს ანა ლაპიაშვილი, მას უკვე მზადა აქვს ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახალი ამბების სკოლაში და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს დიდი შემართებით ელითმას. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მივესალმები მაყურებელს. ბიზნეს სიახლეების ძალიან საინტერესო ამბები გველოდება ამ სამუშაო კვირის მიწურულს, სანამ უქმეებზე გადავინაცნობდეთ და მოდით კიდევ ერთხელ გადავხედოთ რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაში. სასურსათო საქონლის გლობალურმა ფასებმა მაისში მოიმატა, რაც რძის პროდუქტებზე ფასების ნახტომისებურმა ზრდამ განაპირობა. ფაოს ფასების ინდექსმა მაისში 176.2 ქულას მიაღწია, რაც წინა თვის მაჩვენებელს 1.2%-ით აღემატება. სურსათის ფასების ინდექსი ძირითადად სასურსათო პროდუქტებზე ფასების ყოველთვიურ ცვლილებებს ასახავს. მაისში ინდექსზე მარცვლოვანების და რძის პროდუქტების ზრდა მიმოქმედა, რაც შაქარზე და მცენარეულ ზეთზე ფასების შემცირებამ ვერ დააკომპენსირა. რძის პროდუქტების ფასების ინდექსში მაისი წინა თვესთან შედარებით 5.9%-იან ზრდას აჩვენებს და გასული წლის შესაბამის მაჩვენებელს 11.9%-ით აჭარბებს. ახალი ზელანდიიდან მიწოდების შეფერხება ზრდის მთავარ ფაქტორად სახელდება. მარცვლაულის ფასები კი აპრილის თვესთან შედარებით 2.4%-ით, ხოლო გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 17%-ით არის გაზრდილი. ეს ყველაზე მაღალი მაჩვენებელია 2015 წლის იანვრის შემდეგ. ხორბლის ფასების ზრდა ძირითადად ექსპორტიორ ქვეყნებში წარმოების უარყოფითმა მოლოდინებმა განაპირობა. ამავე დროს სამხრეთ აფრიკაში მოსავლიანობის პროგნოზის გაუარესებამ საფურაჟე მარცვლაულის ფასების ზრდას ხელი შეუწყო. ბრენჯის გლობალური ფასები ასევე სტაბილურად მზარდი იყო, რასაც სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში მაღალი მოთხოვნა ახდენდა გავლენას.
და ისევ ფასები, მცენარეული ზეთის ფასის ინდექსი 2.6%-ით არის შემცირებული ბარდნა, პალმის, სოიოს და მზესუმზირის ზეთის ფასებსაც შეეხო, რაც ძირითადად გლობალური მარაგების მაღალი მაჩვენებლით იყო გამოწვეული. ხორცის ფასების ინდექსი უმნიშვნელოდ დაეცა, ხოლო შაქრის გლობალური ფასები უკვე მე-6 თვეა, რაც მცირდება. მაისში შაქრის ფასის ინდექსი წინა თვესთან შედარებით 0.5%-ით არის შემცირებული, რაც ბრაზილიაში შაქრის უმსხვილეს მწარმოებელ და ექსპორტიორ ქვეყნებში მაღალი მოსავლიანობის მოლოდინებს უკავშირდება. საზოგადოებრივი ავტობუსები კი დედაქალაქ შესაძლოა კომპანია Teketa Truck and Bus-მა მიაწოდოს. ის 45 მილიონიან ტენდერში მონაწილე ერთადერთი კომპანიაა და ავტობუსების მიწოდებას მუნიციპალიტეტს სწორედ 45 მილიონ ლარად თავაზობს. ამ თანხის ფარგლებში სულ 90 ავტობუსის შეძენაა დაგეგმილი. ავტობუსები ევრო 6 სტანდარტის და დიზელის ძრავზე მომუშავე უნდა იყოს, რომელიც 23 დასაჯდომი ადგილით იქნება. ამ ლოტზე ტენდერი უკვე მეორედ გამოცხადდა, პირველ ჯერზე დაინტერესება არავის გამოუხატავს და ის შესაბამისად არ შედგა. ამჟამად ტენდერი შერჩევის ეტაპზეა, რაც შეეხება Teketa Truck and Bus საჯარო რეესტრის მონაცემებით, ის შეპესე Teketa Motors-ის საკუთრებაა, რომელიც თავის მხრივ ბიზნესმენ თემურ კოხოძეს ეკუთვნის. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს 30 ავტომანქანას იბერია ავტოცენტრი მიაწვდის. ის ტენდერში მონაწილე ერთადერთი კომპანია იყო, შესაბამისად კონკურენციის არარსებობის გამო შესყიდვის ფასიც არ შემცირებულა. ავტომანქანებში იბერია ავტოცენტრი 1.548.000 ლარს მიიღებს. კომპანია იბერია ავტოცენტრი ქართულ ბაზარზე შკოდას ფირმის ავტომანქანებს ყიდის, შესაბამისად საგამოძიებო სამსახურით სწორედ 1.8 ძრავის მქონე შკოდა ოქტავიას მოდელს ლურჯ მანქანებს მიიღებს. კომპანიასთან ამ ეტაპზე ხელშეკრულების გაფორმების პროცესი მიმდინარეობს. 2018 წლის პირველი კვარტალის შეფასების მიხედვით საქართველოს ფოსტა EMC-ის მომსახურების ხარისხის კუთხით მსოფლიო რეიტინგში მეორე ადგილზეა, ხოლო ევროპის მასშტაბით კი პირველობას იკავებს. საფოსტა ოპერატორებს აფასებს დამოუკიდებელი საერთაშორისო აუდიტორული კომპანია PwC, მსოფლიო საფოსტო კავშირი EMC გაერთიანების მიერ დადგენილი სპეციალური საოპერაციო და ხარისხის სტანდარტების შესაბამისად. კონკურენციის სააგენტომ კი მოკვლევის ფარგლებში მიღებული მასალების და ინფორმაციების დამუშავების საფუძველზე დნას მიერ კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე-11 მუხლის მეორე პუნქტის გეგფე პუნქტის დარღვევის ფაქტი დაადასტურა, რომელიც Facebook-ზე შეპესე დიზაინ ჰაუსის რეპუტაციის და ინტერესის შემლახველი ცნობების გავრცელებაში გამოიხატებოდა. კანონდარღვევის აღმოფხვის უზრუნველსაყოფად შეპესე დნას დაევალა, რომ დაუყოვნებლივ უზრუნველყონ სოციალური ქსელის გვერდიდან იდენტური მსგავსი პოსტის ამ პოსტების წაშლა, რომელიც მომხმარებელს დიზაინ ჰაუსის შესახებ არასწორ ინფორმაციას აწვდის. მოკვლევას საფუძვლად 2017 წლის 1 დეკემბრის დიზაინ ჰაუსის მიერ წარმოდგენილი საჩივარი დაედო. 23-დან 26 ოქტომბრის ჩათვლით კი თბილისი ტურიზმის ინდუსტრიის ინოვაციების ყოველწლიურ მსოფლიო ფორუმს Welcome Challenge-ს მასპინძლობს. მასშტაბური ღონისძიება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით გაიმართება. ფორუმთან დაკავშირებით გუშინ პრეზენტაციაც გაიმართა. ამ პრეზენტაციაზე საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და CBS Georgia's დამფუძნებელი, ასევე CBS Georgia's დირექტორი და Welcome Challenge-ის მასპინძლობზე ტურიზმის ინდუსტრიის ინოვაციების ყოველწლიურ მსოფლიო ფორუმთან დაკავშირებით იყო გამოსვლები და ინვესტორ სტარტაპების დამაკავშირებელი ღონისძიება იქნება ოქტომბერში გასამართი ეს ღონისძიება. ფორუმი კი თავის მხრივ დარგის საუკეთესო ინოვაციურ სტარტაპებს, ინდუსტრიის წამყვან ექსპერტებს და მსხვილი საერთაშორისო კორპორაციებისა და ფინანსური კომპანიების წარმომადგენლებს გაერთიანებს, რომელიც ახალ საინვესტიციო შესაძლებლობებს ეძებენ. Solo Bank კი გამოფენა გაყიდვის ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებას Real Estate Expo-ს 16 ივნის Silk Factory სტუდიოში გამართავს, სადაც 30-ზე წამყვანი დეველოპერული კომპანია გეგმავს მონაწილეობის მიღებას. გამოფენაზე Solo მომხმარებლებს გააცნობს პროექტებს და შესთავაზებს ექსკლუზიურ პირობებს უძრავი ქონების შეძენისას. ამ ღონისძიების ფარგლებში სტუმრებისათვის ორგანიზებული იქნება საპრეზენტაციო და Solo ზონები, სადაც მიიღებენ დეტალურ ინფორმაციას ექსკლუზიური შეთავაზებების შესახებ.
სალო ყოველთვის თავაზობს თავის მომხმარებლებს გამორჩეულ საბანკოს და არასაბანკო მომსახურებას და ეხლაც არ არის გამონაკლისი, ჩვენ არ ვარღვევთ ტრადიციას და Silk Factory სტუდიოსთან ერთად ვაკეთებთ ორგანიზებას Real Estate Expo-ს, რომელიც ჩატარდება 16 ივნისს და ეს იქნება ყველაზე მასშტაბური უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა. ტარდება უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა საქართველოს ბანკის სოლო მომხმარებლებისთვის და უძრავი ქონების შეძენით დაინტერესებული პირებისთვის. ღონისძიების ორგანიზატორები არიან საქართველოს ბანკის სოლო დეპარტამენტი, კომპანია Georgian Visual Effect და ასევე თანაორგანიზატორია Silk Factory Studio, რომლის პავილიონშიც ჩატარდება გამოფენა. ვიდრე ეროვნული ვალუტის მდგომარეობას გაგაცნობდეთ, მოკლედ გეტყვით, რომ ევრომ ბოლო 2 კვირის პიკს მიაღწია და ნავთობის ფასი მსოფლიო ბაზარზე იკლებს. ჩვენთან ეს ყველაფერი როდის აისახება, ან როდის უბრალოდ დაისახება ბენზინგასამართ სადგურებზე ფასის ცვლილება, ამ ამბის საქმის კურსშიც აუცილებლად ჩაგაყენებთ. იქამდე რაც ხდებოდა ლარი დოლარის და ლარის სხვა ვალუტებთან მიმართებაში, იდეაში დღევანდელი პროგნოზიც დასტურია იმისი, რაც გუშინ გითხარით, 2.45-ზე 2.45-ზე ლარი 2 ლარსა და 45 თეთრზე გაჩერდა დოლართან მიმართებაში, ეს წყვილი ესე პოზიციონირებს. ევროს ღირებულება 2 ლარი და 99 თეთრია, გირვანკა სტერლინგი 3 ლარი და 29 თეთრი ღირს. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს. Გერგი, კიდევ ერთი ამბავი გვაქვს ჩვენი მაყურებლებისთვის. ვადა გადაცილებული სასხებზე სიახლე ის არის, რომ ჯარიმა საავადმყოფოს ოდენობა იცვლება. ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტშია ეს აღნიშნული, რომელიც პარლამენტში უკვე ინიცირებული. ამ პროექტის განმარტებით ბარათში კი თავის მხრივ აღნიშნულია, რომ სესხლის ხელშეკრულების ნებისმიერი პირობის დარღვევის გამო სესხლისათვის ხელშეკრულებით გათვალისწინებული და დაკისრებული პირგასამტეხლოს და ნებისმიერი ფორმის ფინანსური სანქციის ოდენობა თითოეულ დღეზე სესხლის ნარჩენი ძირი თანხის 0.27% არ უნდა აღემატებოდეს. შესაბამისად, გამოდის, რომ სანქციის ოდენობა წლიურად 98.55%-ზე მეტი არ უნდა იყოს. ხო, გუშინ პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმა კიდევ ერთი ინფორმაცია გაავრცელა. 2018 წელს ეკონომიკის 5.2%-იან ზრდას ელოდებიან, რაც 0.7% პუნქტით აღემატება ეკონომიკური ზრდის მთავრობის მიერ წარმოდგენილ პროგნოზს და 0.3% პუნქტით მეტია, ვიდრე საბიუჯეტო ოფისის 2017 წლის დეკემბერში გამოქვეყნებული საპროგნოზო მაჩვენებელი. თავად ოფისის ექსპერტების შეფასებით 19-22 წლებისათვის მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო ზრდა იქნება 5.8%. განახლება ძირითადად რამდენიმე ფაქტორით არის განპირობებული, მათივე განმარტებით 2017 წლის განმავლობაში და ასევე 2018 წლის პირველ ნახევარში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა და საგარეო ეკონომიკური გარემო და პოზიტიურად შეიცვალა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ეკონომიკური ზრდის პროგნოზი. ამავდროულად 2018 წლის განმავლობაში ეკონომიკური ზრდის შედარებით მაღალმა მაჩვენებელმა GDP-ს პოტენციური დონეც გააუმჯობესა. პარლამენტის საბიუჯეტო ოფისი პროგნოზირებს, რომ წელს მიმდინარე ანგარიშის მოსაოდნელი დეფიციტი GDP-ს 8%-ს, ხოლო მთავრობის მიერ წარმოდგენილი ანალოგიური მაჩვენებელი GDP-ს 8.1%-ს შეადგენს. ამასობაში კიდევ ერთ ამბავს დავუმატებ, ანას მოყოლიულს, ეს გახლავთ, ეს ეხება დემერჯინგის პროცესს და სააქციო საზოგადოება საქართველოს კაპიტალი. იგი გახდა სააქციო საზოგადოება თელიანი ველის, ან წილის 47.97% აქციების პირდაპირ მფლობელი და აქციონერი. ცვლილება BGO ჯგუფის საბანკო და საინვესტიციო ბიზნესად გაყოფას უკავშირდება და საქართველოს საფონდო ბირჟის ინფორმაციით 2 მაისს თელიანი ველის აქციათა ეს პაკეტი მთლიანად გადაეცა BGO ჯგუფისგან საქართველოს კაპიტალის ჯგუფს. შედეგად საქართველოს კაპიტალის ჯგუფი გახდა საქართველოს სააქციო საზოგადოება კაპიტალის წილის 100%-იანი მესაკუთრე, ხოლო თელიანი ველის მნიშვნელოვანი წილის არაპირდაპირ მფლობელი. ამის შემდგომ ვკითხულობთ, რომ 2018 წლის 4 მაისს სააქციო საზოგადოება საქართველოს კაპიტალი შეუერთდა მის 100%-იან
აქციონერს, ანუ საუბარია საქართველოს კაპიტალის ჯგუფზე და შეწყმის შედეგად სააქციო საზოგადოება საქართველოს კაპიტალმა, როგორც იურიდიულმა პირმა, ასე ვთქვათ, არსებობა შეწყვიტა და მისი უფლებამონაცვლე სრულად გახდა სააქციო საზოგადოება საქართველოს კაპიტალის ჯგუფი, რომელსაც თავის მხრივ მიერთების და შეწყმისას. შემდგომ უკვე ეწოდა სააქციო საზოგადოება საქართველოს კაპიტალი. ეს დეტალურად განმარტავს ყველაფერს საფონდო ბირჟა. კარგი, ჩვენ უკვე დროა რომ ნელ-ნელა მოვემზადოთ ამინდის პროგნოზისთვის. მადლობა ყველას, ვინც იშრომა ამ პროლოგისთვის, თავისი სიუჟეტებით და რეპორტაჟებით. ეხლა კი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციის დრო დგება. მას ანა წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. დედაქალაქში გარეთ წვიმს, თუმცა დღის განმავლობაში ამბობენ, რომ დროდადრო გამოიდარებს კიდეც, მაგრამ მაინც უფრო ნალექიანი ამინდი გველოდება განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველოში. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ყრობიანობის მომატებაც არის მოსალოდნელი. დასავლეთ საქართველოში და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი წვიმაც ან სიტყვაც იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში 26 გრადუსი იქნება, ბათუმში 25 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ფოთში 27, ქუთაისში 29 გრადუსი ამოსალოდნელი და ზუგდიდში 28. ოზურგეთში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 28 გრადუსი იქნება, ონში 24, აი გორში უკვე ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ელჭექის ფონზე და 30 გრადუსი, ცხინვალშიც იწვიმებს და 29 გრადუსი იქნება, მარნეულშიც ნალექიანი დღეა, მოსალოდნელი და 29 გრადუსი ისევე როგორც რუსთავში. დღის განმავლობაში ახალციხეში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ და 26 გრადუსს, ბორჯომში 27 გრადუსს. აქაც წვიმის ფონზე ისევე როგორც ბაკურიანში, თუმცა აქ 22 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში ასევე ხანმოკლე წვიმა იქნება და 20 გრადუსი, სტეფანწმინდაში 19 ისიც წვიმის ფონზე, თელავში 27 გრადუსი და ხანმოკლე წვიმას ველოდებით, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იქნება წვიმაც ელჭექით, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარის და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში მხოლოდ 28 გრადუსი დაფიქსირდება. მადლობა ანა, ჩვენ სულ რამდენიმე წუთში უკვე საკმაოდ საინტერესო მასპინძლობას ვიწყებთ. თათი არაბიძე ბლაუნშტაინის საქართველოს დირექტორი იქნება. ჩვენი პირველი სტუმარი და თათი არ არის ჩვენი ერთადერთი რესპონდენტი დღეს. მოდი ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი, შემდგომ რეკლამა და გელით ერთად დავიწყოთ დილა საქმიანი. 8 ივნის დილას საქმიანად იწყებენ თათია არაბიძე, სოფო ბზიშვილი, დიანა გუერაზი, დენის ვილკოქსი. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ნათია ლურსმანაშვილს და ლილი ხეჩუაშვილს უთმობენ. გვესტუმრება ეთო მერებაშვილი, მასპინძლობთ ზურაბ ჯაფარიძეს. დილა საქმიანია TV პირველზე. ქართულ-შვეიცარიული კომპანია ბლაუნშტაინი საქართველოს კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს, წარმოების გაფართოებას აანონსებენ. კომპანიის შვეიცარულმა დამფუძნებელმა მაქს ბლაუნშტაინმა პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან გამართულ შეხვედრაზე თქვა, რომ ადგილობრივი წარმოების სტიმულირების და სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართულებით მთავრობის ძალისხმევა კომპანიის მიერ ქვეყანაში ინვესტიციების ზრდის მნიშვნელოვანი საფუძველია. ამ დროისთვის ბლაუნშტაინი საქართველოს მიერ განხორციელებული ჯამური ინვესტიცია 27 მილიონ ლარში ადგენს. რამ მიმართულებებზე განიხილავს კომპანია ინვესტიციის ზრდას და რა გეგმები აქვს? ამ სტუმართან ერთად განვიხილავთ. თათია არაბიძე, ბლაუნშტაინის საქართველოს დირექტორი სტუმრობს საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. მოხარებელი იცნობს პროდუქციას ბლაუნშტაინის დაფასებულიც არის. მიხარია. და ეხლა გვაინტერესებს მეტი თვითონ ამ კომპანიაზე, ვიდრე გადავალ დეტალებზე საუბრისა საქართველოს მთავრობის პირველ პირებთან. ცოტა მეტი რო გითხრათ კომპანიაზე, როდის შემოვიდა და როგორ და დიახ, მოკლედ გეტყვით, 2008 წელს დაარსდა ჩვენი კომპანია რაჭის რეგიონში.
ჩვენ გვყავს ორი მხრივ დამფუძნებელი ქართული მხარე და შვეიცარიული ქართული კომპანია 65%-ია შვეიცარიული ინვესტიცია. თავიდან დავიწყეთ მართალი გითხრათ აბსოლუტურად სუფთა ფურცლით, უпростоრად გაუვალი ტყით, არაფერი არ ხდებოდა, ზუსტად ვიცოდით ქართულ მხარეს რა უნდოდა და ზუსტად იცოდა შვეიცარიულმა მხარმა ეს როგორ უნდა გაკეთებულიყო. ამიტომ ჩაიდო ინვესტიცია, დავიწყეთ ტყის გაკაფვით, გვინდოდა გაგვეკეთებინა მთელი ხაზი წარმოების, ანუ არ ყოფილიყავით მხოლოდ ხორცის გამყიდველები, ყოფილიყავით ხორცის მწარმოებლები, ჩვენთან გამოსდილი ყოფილიყო ეს პოლიტიკო, ჩვენივე ნორმებით აგვემუშავებინა და მიგვეწოდებინა მომხმარებლად. ფერმიდან დახლამდე ეს გზა უნდა აგვეწყო ჩვენ თვითონ. ამაში რა თქმა უნდა დაგვეხმარეს შვეიცარიელები, რომ მათ აქვს ძალიან დიდი ცოდნა, რომელიც 600 წლის განმავლობაში არ დაბრკოლებულა ჩვენსავით და მათ ესე არ ქონიათ ხოლმე დიდი წვეტები ცხოვრებაში და შესაბამისად მათი ცოდნის დონე და ხარისხი იყო გაცილებით სხვა. ამ ყველაფერს დაჭირდა 27 მილიონი. 27 მილიონი დაჭირდა იმ ინფრასტრუქტურის შექმნას, იმ მატერიალურ ბაზის შექმნას, სადაც ვართ დღეს. თუმცა ინვესტიციის რაოდენობა იმატებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ხელა ინვესტიცია ეს მაინც არის გათვლილი შორ მომავალზე გათვლილი ბიზნესია და მაშინ როცა არაფერი არ ხდება და კადრების გადამზადებიდან დაწყებული ჯიშის შექმნით დამთავრებული ყველაფერი გაქვს შესაქმნელი, ალბათ ეს ინვესტიცია ლოგიკურიც იყო, რომ ამ ხელა ინვესტიციებმა ჩადებულიყო. ეს ინვესტიცია იმატებს და ჯერჯერობით პრინციპში ბოლოს არ გავსწორვართ. კიდევ ბევრი დარწმუნებულად ბევრი სიახლე იქნება. დღეს ბაზრის რა წილს იკავებს კომპანია, სამომავლო საორიენტაციო გეგმა რამდენზე გაქვთ აი მაგალითად 2018. ხორცის წარმოებაში და ხორცის გაყიდვაში ჩვენი წილი არის ზოგადად ბიზნეს გლობალურად არის ძალიან მცირე, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ გვაქვს ჩვენი ნიშა და მხოლოდ ჩვენ ვართ ვინც აწარმოებს დავარგებულ ხორცს საქართველოში. ამ ხრივ გიკავია 100%. თუმცა ზოგადად ხორცის გაყიდვაში რა თქმა უნდა ჩვენ ამინც ვერ ვქნით. მაგრამ არასდროს აგვიკეთებია აქცენტი რაოდენობაზე, ვაკეთებთ აქცენტს ხარისხზე ზუსტად იმიტომ რომ ჯერ მხოლოდ ერთი საფირმო მაღაზია გვაქვს ამ დრომდე, ეხლა ვფართოვდებით და არ ვიწყებთ ისე რომ ვაიმე დავიწყეთ კარგად და მე რაოდენობა შემოგვაყდა და უცებ გავაფუჭეთ ხარისხი. ამ ყურადღებას ვაქცევთ ხარისხს. როდის და სად გეგმება მაღაზიის გაფართოებას დავაკონკრეტებ? შემოდგომაზე უკვე მეორე საფირმო მაღაზია შემოგვემატება, იმიტომ რომ რაჭაში უკვე გვაქვს ის მდგომარეობა, რომ შეგვიძლია მეორეც გავხსნათ, მოიმატა რაოდენობა პირუტყვის. ეს იქნება ფალიაშვილის 67-ში, კარგად აგვაქვს 67 ნომერი დაცდილი. ფალიაშვილის 67-ში იქნება ამჯერად და სექტემბრიდან ოქტომბრის პერიოდში, ამ პერიოდში ფიქრობთ რომ გაიხსნება. კიდევ გვაქვს ერთი სიახლე გაყიდვების კუთხით, ეს არის მოძრავი მაღაზია, მანქანა მაღაზია, ტრაილერის ტიპის, რომელიც თვითონ არის შიგნით აღჭურვილი მთლიანად. იმოძრავებს თათია? ეს იმოძრავებს. ანუ გაჩერდება სხვადასხვა ლოკაციებზე თუ გამოძახების პრინციპით? არა, ეს სხვადასხვა ლოკაციებზე, მაგრამ იქნება რამოდენიმე მარშრუტი. პირველად სატესტო რეჟიმში დავიწყეთ საბურთალოს მარშრუტი, ეს გამოკითხვის მიხედვით, გამოკითხომ გაჩვენა რომ ყველაზე საინტერესო იქნებოდა. ეს მანქანა სპეციალურად კეთდება ჩვენთვის, საფრანგეთში ვაკეთებთ, პეჟოს ფირმის მანქანა და აღიჭურვა ჩვენი დიზაინით, ჩვენი ზუსტად ისე როგორც გვჭირდება და ჩამოვა ეს ცოტა უფრო გვიან შემოდგომაზე, მაგრამ აი ამას აქვს ოდნავ სხვა მიმართულება. თუ ჩვენ საფირმო მაღაზიაში გვაქვს საქონელი, რომელიც გამოიზარდა ჩვენთან, ეს არის ნაჯვარი და უკვე მალე იქნება სუფთა ჯიში. აი ამ ტრაილერში გაიყიდება რაჭის რეგიონში გლეხებისგან გაზრდილი საქონელი, რომელსაც ვიყიდით, რომელსაც გავატარებთ საკარანტინო პერიოდში ჩვენთან ფერმაში ვეტერინარების მეთვალყურეობის ქვეშ. ხორცის დამუშავება მოხდება ჩვენ პირველად საწარმოში, სადაც ჰიგიენა შეუდარებელი გვაქვს და ეს იქნება შედარებით ეკონომიური მიმართულება. ანუ ფასები აქ იქნება გაცილებით ეკონომიური. აქაც შეინარჩუნებთ წარმოების სტილს თუ უკვე გეგმათ რომ რა განსხვავებული ფორმითაც იყოს? არა, აუცილებლად შევინარჩუნებთ და მინდა ხაზი გაუსვარო, ჩვენ ეკონომიას არ გავაკეთებთ ხარისხზე და ჰიგიენაზე. ეკონომია გაკეთდება ავტომატურად ესე იქნება, იმიტომ რომ ჩვენთან გაზრდილი ჯიშიანი პირუტყვის თვითღირებულება უბრალოდ უფრო მაღალია და გლეხებისგან ნაყიდი პირუტყვი, რომელიც ასევე ჯანმრთელია და არანჯანმრთელს არც ვიყიდით, ზუსტად იგივე საწარმოში დამუშავდება, ზუსტად იგივე ხალხი დაამუშავებს ამასაც, უბრალოდ გაიყიდება პირველი მარშრუტი იქნება საბურთალოს. თათია, ეს ლევანდელი გეგმები ბლავენშტაინ ჯორჯიაში 2018-ის კიდევ ერთი გვაქვს 2018-ის სიახლე. ეს დიდი ხანია ვფიქრობთ და როგორც იქნა გავედით ბოლოში, ეს არის საღორე, ვიწყეთ 60 დედაღორის წარმატების საღორის დაწყებას. ეს არ არის სრული კომპლექსი. სრული კომპლექსი არის გაცილებით დიდი 180 დედაღორზე, მაგრამ ეს ღორის თემა ცოტა ფაქიზი თემაა დაავადებების მხრივ. ამიტომ ჩვენ გვინდოდა რომ ყოფილიყო ღია ფერმა, სადაც იქნებოდა ბედნიერი ღორები, რაც არის ჩვენი ძირითადი პრინციპი. მაგრამ მივხვდით რომ დახურული
ფერმის გარშე არაფერი არ გამოდიოდა. უფრო დაცული ვარიანტია. უფრო დაცულია, უფრო ლოგიკურია, გაუმართლებელი რისკია ღია ფერმა. ამიტომ ცოტა გაგვიჯანჯდა ეს პროცესი, მაგრამ წელს უკვე მივხვდით რომ დავიწყოთ, მაგრამ არ ვიწყებთ სრულ კომპლექსს. ვიწყებთ 60 დედაღორით, ეს არის დაახლოებით 2.200.000-ის ინვესტიცია. და დავიწყებთ ნახოთ როგორ გამართლავს, მე დავამატებთ მთლიანი კომპლექსი, რის პროექტიც გვაქვს 6 მილიონი ლარის ინვესტიცია. გორის ფერმა მოძრავი ფაქტიურად მაღაზია, ესე შეიძლება ითქვას, და ფალიაშვილის 67-ში ბლავენშტაინ საქართველოს ახალი გაყიდვის ობიექტი. თუმცა ამის მიუხედავად, აი ამ სამი ანონსირებული სიახლის მიუხედავად, კომპანიის დამფუძნებელი მაქს ბლავენშტაინი ეწვია საქართველოს. მას შეხვედრებიც ჰქონდა უმაღლეს დონეზე, იგი შეხვდა საქართველოს მთავრობის წარმომადგენელს, პრემიერ-მინისტრს, პირველ ვიცე-პრემიერს, რა იყო შეხვედრების თემატიკა, რატო ჩამოვიდა ბატონი ბლავენშტაინი საქართველოში, რა იყო ამის მიზეზი? იცით რა, ბატონი ბლავენშტაინი ხშირად თანდის ჩვენთან, ჩვენ შვეიცარიულ მხარეს მუდმივად პულსზე უჭირავს ხელი თუ რა ხდება ჩვენთან და არასდროს მარტო არ ხდება. ეს ბუნებრივიც არის, ჩვენ არ გვაქვს იმხელა გამოცდილება და გვჭირდება მათი მხრიდან მხარდაჭერა. ჩვენ ასევე გვჭირდება მხარდაჭერა სახელმწიფოსგან, ამხელა ბიზნესი არ შეიძლება არსებობდეს მათი მხარდაჭერის გარშე. ამიტომ მუდმივად თანამშრომლობთ. ეს მართალი გითხრათ მხარდაჭერაში ამ შემთხვევაში უბრალოდ პრობლემის არ შექმნა, თუ რაღაც დამატებითი რესურსები. პრობლემის არ შექმნა, მართალი გითხრათ, ახლა პრობლემას არ არის ეს ინტერესი, რომ ვინმე პრობლემა შეგექმნას, მაგრამ ზოგჯერ პრობლემა თავისთავად დგება ხოლმე. და აი ამ პრობლემის მოგვარებაში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა. იცით რა არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც საკანონმდებლო ბაზა არ იძლევა საშუალებას, რომ ვინმე რამეში დაგვეხმაროს. აი მაგალითად დავარგებული ხორცი, რომელსაც კანონი არ ცნობდა და კანონის მიხედვით ეს იყო გადასაყრელი პროდუქტი, ჩვენ ამაზე ვიბრძოლეთ და იმის მაგივრად, რომ ვიღაცას კარი ჩაეკეტა და მე არ მაინტერესებს კანონში არ არის კარგად იყავით, ჩვენ არ ჩაგვიკეტეს კარი. აი ამ დონეზე გვიწევს ხოლმე თანამშრომლობა და დავადასტურებთ ანალიზებით. მათ ჩვენი ესმით, თუ არ ესმით, კიდევ ვიმეორებთ ხოლმე და თავარი არის, რომ არავის არ აქვს ინტერესი, რომ რამეში ხელი შეგვიშალოს. თუ პირველ თქმაზე ვერ იგებენ, ჩვენ თქმა არ გვეზარებოდა, ვიმეორებთ და ვიმეორებთ. იყო თუ არა მაქს ბლავენშტაინისგან, კვირიკაშვილთან, ლევან დავითაშვილთან და სხვა შეხვედრებზე თათია დაფიქსირებული შედარებით გრძელვადიანი გეგმები, რასაც გეგმავს ბლავენშტაინის საქართველო. კი ბატონო, იყო მე წინა კითხვაზე თუ ნებასმოცებ დავაზუსტებ ინვესტიციების რაოდენობას 2.200.000 ვთქვით საღორეზე, 900.000 გვიჯდება ახალი მაღაზია და 9 მილიონი ლარის ინვესტიცია მოძრავ მაღაზიაში. ეს არის ინვესტიციები, რომელიც უკვე ბიუჯეტში ჩასმულია და არის განსაზღვრული. ასევე მაქს ბლავენშტაინს ქონდა საუბარი ცოტა უფრო შორმომავალზე, რომელიც ჯერ კიდევ არ არის კარგად ფორმირებული, ეს არის ჩვენ ვიწყებთ განათლების სფეროშიდაც მუშაობას. ვგულისხმობთ პროფესიული კოლეჯის ან რაღაც სკოლის შექმნას. მართალი გითხრათ, იძულებულებიც ვიყავით, ჩვენ როცა ბაზარზე შემოვედით, ამხელა პროცენტია ქვეყანაში უმუშევრობის და ჩვენ პრობლემა დაგვიდგა კადრების. ამიტომ წარმოუდგენელი იყო ვერცეთ შვეიცარიაში ჩვენთან ვინც მუშაობს, ვერ დაარწმუნეთ, რომ საქართველოში უმუშევრობა მდგომარეობს. დღემდე სამი ვაკანსია გვაქვს და კადრს ვერ პოულობთ. ვეტერინარი სხვათა შორის თუ კი ვინმე გვისმენს, სიამოვნებით გამოგვეხმაუროს. ამიტომ გადავწყვიტეთ ეს ხალხი, ვინც ახლა ჩვენ გვყავს, ჩემი ჩათვლით და ნებისმიერი რგოლი, ჩვენ ვართ შვეიცარიელებისგან გაზრდილი ამ ხალხის გადამზადებული. ახლა მივხვდით, რომ უკვე მატერიალური ტექნიკური ბაზა გვაქვს, დარბაზები, კლასები, ეს ყველაფერი გვაქვს, პროფესიონალები გვყავს, როგორც ქართველი, ისე შვეიცარიაში მუდმივად ზის ჩვენი ერთ-ერთი მრჩეველი და ყოველდღე ტელეხიდი გვაქვს. ამიტომ რატომ არა უფრო მეტი ჩართულობა ამ საქმეში? ქვეყანა მაინც წინ მიდის, შეიძლება ვადები იყოს სადაო და ტემპები, მაგრამ წინ მივდივართ. აუცილებლად გაჩნდება მეტი მოთხოვნა პროფესიონალ კადრებზე წარმოების დარგში. და ალბათ ვიქნებით პირველი, ვინც ამ ხალხს გამოზრდის. სქემა თუ არის მომფიქრებული, ანუ ეს იქნება თქვენთვის გადამზადებული კადრები, თუ ფიქრობთ, რომ უფრო ფართო მასშტაბის იყოს და სასწავლებლის დასრულების შემდეგ არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა ჰქონდეთ ადამიანებს, ვინც ამ კურსს გაევლიან. ეს იქნება ზოგადად მთელ საქართველოს ბაზრისთვის გათვლილი. იმიტომ რომ ის კადრები, რომელიც ჩვენ გვყავს, ეს საკმარისი გვყავს, რამდენი ახალი დაგვემატება, იმას ისევაც ვზრდით. და რამც გინდათ, იმაზე ვაკანსია არის. იმაზე კი ბატონო, იმიტომ ვეტერინარი ისეთი უმაღლესი სწავლება ჭირდება და ეს მთელი კომპლექსური სწავლა ესე იოლად ვერ იზრდება. ვეტერინარი კიდევ უფრო იოლია ხოლმე საპოვნელად. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ამ 4 წლიან პერიოდს ორ თვეში ვერ დავაჩქარებთ და დრო ეხლავე დავიწყოთ. ეხლავე უნდა დავიწყოთ, ეხლა ვყალიბდებით ზუსტად გავდივართ კონსულტაციებს, რაზეა მოთხოვნა. ეხლა ჩვენ გავზარდოთ ბევრი ყასაბი ან მეყველე და მე ბაზარი არ იყოს და ეს ხალხი დაждდეს და დაიწყოს ტაქსაობა, ესეც არ გვინდა. ამიტომ ზუსტად ამ დონეზე მიდის კონსულტაციები, რისი მოთხოვნაა ქვეყანაში და რისი მოთხოვნაც გაჩნდება ჩვენ იმის მოწოდება შევქმნით. კიდევ ერთი სიახლე, რომელსაც
ველოდებით კომპანიისგან, ეს არის რძის პროდუქტების წარმოებაში გარკვეული სურვილი პოზიციონირების. ეს ამ წლის გეგმები არის და რა ფორმით გეგმავთ? თუ უბრალოდ იმ ცხოველები, რომლებიც არსებობენ თქვენს ფერმაში, იძლევა შესაძლებლობას, რომ უკვე ამ მიმართულებითაც განვითარდეს კომპანია. რძის წარმოებას ყოველთვის ვაპირებდით, როცა დავიწყეთ. გვინდა და აუცილებლად გავაკეთებთ, მაგრამ არის ძალიან მარტივი ხელის შემშორს ვერ ვიტყოდი, უბრალოდ გადაგვივარდება დროში. ჩვენ ახლა სუფთა ჯიშის გამოყვანის პროცესში ვართ. სუფთა ჯიში, ანუ შვილი რო იბადება, ის უფრო ჯიშიანია ვიდრე დედა. შვილს სჭირდება გაცილებით მეტი რძე, ვიდრე ქართული ჯიშის ძროხას. ამიტომ იმისგან რძის წართმევა არაფრ შეიძლება. ჩვენ ველოდებით უნდა მივიღოთ სუფთა ჯიშის პირუტყვის, შვიცისა და სიმენტალის ჯიშები, რომელსაც იმხელა წარმოება იქნება რძის, რომ საინტერესო იქნება ბიზნესის თვალსაზრისით. ეხლა ჩვენ ხმოვები დავაზარალოთ, ჩვენ დღეს მთლიანად დედები, შვილები არიან დედის რძეზე. ხმოვები დავაზარალოთ, შესაბამისად ხორცის ხარისხი გავაფუჭოთ და უცებ დავიწყოთ მეორე სეგმენტში. მუშაობა არ იქნებოდა სწორი. ამიტომ ველოდებით 2020-ში ვიღებთ სუფთა ჯიშს, ამის შემდეგ დავждებით, გადავხედავთ ამისთვის ინფრასტრუქტურის მოწყობაც დაგჭირდებათ დამატებით, თუ უკვე მზად არის ბლაუნშტაინი იმისათვის, რომ ამ მიმართულებითაც განვითარდეს. სულ ცოტა სხვა ტიპის არის, ცოტა არა პრინციპში, მთლიანად სხვა ტიპის არის მერძეული საქონლის ფერმა, რობოტის სისტემა, წვენის სისტემა და შემდეგ რა თქმა უნდა ყველის საწარმო. ეს ორივე გვაქვს ასაშენებელი, მაგრამ შეგულებული გვაქვს ადგილი. ჩვენ ორი სხვადასხვა სოფელში გვაქვს, ერთ შარდომეთში გვაქვს ყველაფერი, რაც ცოცხალია და სორში გვაქვს ყველაფერი, რასაც წარმოება ქვია. ამიტომ ზუსტად ვიცით სად როგორ უნდა იყოს, მაგრამ ჯერჯერობით რა თქმა უნდა არა ვართ ჩამოყალიბებული წარმატებაზე, ინვესტიციის რაოდენობაზე, ეს ჯერჯერობით არ ვიცით. აი ყველს რო დავიწყებთ, მე უკვე დავიწყებთ ექსპორტზე ფიქრსაც. აი ყველის დაწყების დროს ხორცი იქნება იმ დონეზე, რომ შეიძლება დავიწყოთ ექსპორტზე ფიქრიც. სხვადასხვა გუშინ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო EFTA-ს წარმომადგენლობასთან და მივხვდით, რომ ჩვენ სულ ფიქრობდით ექსპორტზე გასვლას, უბრალოდ რაოდენობა არასდროს ამის საშუალებას ჯერ არ გვაძლევდა. მაგრამ დავიწყეთ სწორად, დავიწყეთ ყველა ნორმის დაკმაყოფილება, ყველა კრიტერიუმების დაკმაყოფილება თავიდანვე, რომ ერთ დღეს როცა რაოდენობა გვექნება, მე კი არ დავიწყოთ რაღაცეების გამოსწორება, უკვე მზად ვიყოთ ევროპის ბიზნესის ბაზრისთვის და ალბათ ყველის წარმოება და ექსპორტზე ფიქრი დაიწყება პარალელურ რეჟიმში, მაგრამ ეს ცოტა შორეული მომავალია. თათია, წარმატებები თქვენ. წარმატებები ბლაუნშტაინ საქართველოს, მის დირექტორი თათია არაბიძე გწნობდა, რეკლამაზე გავალთ, მომარს გავაცილებთ და სულ მალე გიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის სხვა ახალი ამბებით. საქართველოდან EFTA-ს ქვეყნებში პროდუქცია ნულოვანი ტარიფით გავა. ავტომობილებს, რომლებსაც ტექდათვალიერება გავლილი არ აქვთ, ჭკვიანი კამერები გამოავლენენ. არაბ და კარზახის რკინიგზა კი მგზავრთა გადაყვანის დაწყებას უკვე მომავალი წლიდან აანონსებს. ბიზნესი ახლებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში, ქვეყნიდან EFTA-ს ქვეყნებში პროდუქცია ნულოვანი ტარიფით უნდა გავიდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ ექსპორტიორებს წვდომა EFTA-ს წევრი ქვეყნების 14 მილიონიან ბაზარზე ექნებათ. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე აღნიშნავს, რომ EFTA-ს ქვეყნებთან ვაჭრობა მცირეა, $72 მილიონი ექსპორტია, ხოლო იმპორტი $67 მილიონ შეადგენს. შეთანხმების მიხედვით, რომელიც ქართველი მწარმოებლები შვეიცარიასთან, ნორვეგიასთან, ისლანდიასთან, ლიხტენშტაინთან ნულოვანი ტარიფით ივაჭრებენ, ჯერჯერობით დადებითი სავაჭრო ბალანსი გვაქვს. გადამუშავებული ოქრო, ასევე გადის სხვადასხვა ბოსნეულის ნაწარმი, ასევე გარკვეული საკონდიტრო ნაწარმი, შესაბამისად ჩვენ როგორც მე მოგახსენეთ, დღევანდელი პოტენციალი არის ძალიან მცირე იმ რეალურ პოტენციალთან შედარებით, რომელიც არსებობს ინდუსტრიულ პროდუქტებზე, სულად განულდა ტარიფები, შესაბამისად ნებისმიერი ინდუსტრიული პროდუქცია შევა ნული ტარიფით აღნიშნულ ბაზრებზე, ხოლო რაც შეეხება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციას, როგორც საქართველოს მხრიდან, ასევე 4 ქვეყნის მხრიდან, სენსიტიურობიდან გამომდინარე, გარკვეულ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაზე შენარჩუნებულია ტარიფები. ინვესტორებისათვის დამატებითი სტიმული იქნება ის ფაქტი, რომ ეს შეთანხმება ითვალისწინებს დიაგონალურ კუმულაციას, რაც ნიშნავს იმას, რომ იმ ქვეყნებთან, რომელთანაც საქართველოსაც და EFTA-საც აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და რომელი ქვეყნებიც არიან პემის კონვენციის წევრები, ამ ქვეყნებთან შესაძლებელია დიაგონალური კუმულაციის ამოქმედება. მარტივად რომ ავხსნათ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ქვეყნებიდან იმპორტირებული ნედლეულის საფუძველზე დამზადებული საქართველოში პროდუქცია ჩაითვლება საქართველოში წარმოშობილად და ისარგებლებს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით.
შეეცადა ტექნოლოგიების რეგულირებას ბითური ჯგუფის სამთავრობო ურთიერთობების დირექტორი BMG-სთან ვლად რადიში ამბობს ამას და განმარტავს, რომ ტექნოლოგიები თვითრეგულირებადი სფეროა და იქიდან გამომდინარე, რომ ბლოკჩეინის ტექნოლოგია ის საქართველოში ახალი რეგულაციების შემოღებას ამ მიმართულებით არ მიესალმება. ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობას საქართველოს მთავრობასთან იმისათვის, რომ კიდევ არაერთ საჯარო უწყებაში დაინერგოს ბლოკჩეინ ტექნოლოგიები. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველო ძალიან ღია ქვეყანაა ახალი ტექნოლოგიების დანერგვისა და ზოგადად მართვის ახალი სისტემებზე გადასვლის მიმართულებით. მე საერთოდ ქვეყნებს ორ კატეგორიად ვყოფ: განვითარებად და სწრაფად განვითარებად ქვეყნებად. საქართველო კი ნამდვილად განეკუთვნება სწრაფად განვითარებადი ქვეყნების კატეგორიას. ბითფური ჯგუფის მიზანს დღეს ის წარმოადგენს, რომ ხელისუფლებასთან ერთად მაქსიმალურად ეფექტიანი ბლოკჩეინ ტექნოლოგია დავნერგოთ სხვადასხვა სექტორებში და ეს ასეც იქნება, რადგან ამის დიდი პოტენციალი და მზაობა ნამდვილად არის საქართველოში. უკვე არის საუბარი ახალ პროექტებზე. ამ ეტაპზე მე დაწვრილებით მათ შესახებ ვერ ვისაუბრებ. თუმცა გეტყვით, რომ ეს პროექტები მთავრობასა და ბიზნესს შორის ურთიერთობებს ახალ საფეხურზე აიყვანს და ამ მიმართულებით ბლოკჩეინ ტექნოლოგიის დანერგვა მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს მათ კოოპერაციას. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ გარდა საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოსი, სხვა საჯარო უწყებებიც ჩაერთვებიან ბლოკჩეინ ტექნოლოგიის დანერგვის პროცესებში. ავტომობილებს, რომლებსაც ტექნოლოგიებმა გავლილი არ აქვთ, ჭკვიანი კამერები გამოავლენენ. დეპუტატი პაატა კუჟინაძე ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები დარღვევის გამოვლენა ზაფხულის ბოლოდან დაიწყება. პატრულმა აიღო ვალდებულება, რომ ზაფხულის ბოლომდე კამერები შემოაქვთ და ყველა ის მანქანა ავტომატურად გამოვლინდება, რომელსაც ტექნიკური დათვალიერება არ აქვს დადასტურებული, ამბობს პაატა კუჟინაძე. გარდაბნის თბოელექტროსადგურის ორის ძირითადი აგრეგატები კი უკვე საქართველოშია. ნავთობის და გაზის კორპორაციის ინფორმაციით, ფოთიდან გარდაბანში სამშენებლო მოედანზე გაზის ერთი ტურბინის ტრანსპორტირება უკვე განხორციელდა. რაც შეეხება მეორე ტურბინას, მისი ტრანსპორტირება ამჟამად მიმდინარეობს და გარდაბნის თბოელექტროსადგურის ტერიტორიაზე ის 12 ივნისს იქნება. ტვირთის დიდი გაბარიტების გამო გაზის ტურბინების ტრანსპორტირება ძირითადად ღამის საათებში ხდება. 230 მეგავატის სიმძლავრის გარდაბნის თბოელექტროსადგურის მშენებლობა ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოებს კი საერთაშორისო ფასთა გამოკითხვის პროცედურის შედეგად შერჩეული ჩინური კომპანია აწარმოებს. მარაბდა კარზახის რკინიგზამ გზავრთა გადაყვანის დაწყებას მომავალი წლიდან აანონსებს. კომპანიის დირექტორმა შტადლერთან ხელი მოაწერა ხელშეკრულებას, რომელიც ევროპული სტანდარტის ლიანდაგებზე ავტომატური გადასვლის სისტემის შეძენას გულისხმობს. ტექნოლოგია გამოიყენება სამგზავრო შემადგენლობებისათვის, რათა ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზამ ყველა სტანდარტი და მომხმარებლების სურვილები დააკმაყოფილოს და შესთავაზოს მაქსიმალურად კომფორტული მომსახურება, სადაც მინიმუმამდე იქნება დაყვანილი ყველა მოფერხებელი ფაქტორი. სწორედ ამ ტექნოლოგიის დანერგვის გამო გზავრთა გადაყვანის დაწყება 2019 წლიდან მოხდება. ინვესტორთა საბჭოს წლიური ანგარიშის შენიშვნებზე, რომელიც ჩეკინ ჯორჯიას გაუმჭვირვალობას ეხებოდა, დიმიტრი ხუმსიშვილი ამბობს, რომ ჩეკინ ჯორჯია საუკეთესო პროექტია. ვიცე-პრემიერმა კონკრეტული პასუხისგან თავი შეიკავა და BMG-სთან საუბრისას ინვესტორთა საბჭოს შენიშვნები არ გაიზიარა. ნებისმიერი ფესტივალი, ნებისმიერი ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვიწყებთ, რა თქმა უნდა, აქვს ამ ღონისძიებებს განვითარების ეტაპები და ამ ღონისძიებებმა უნდა მიაღწიონ რაღაცა მდგრად დონეს, როდესაც ჩვენ თამამად შევძლებთ უკვე თქმას, რამდენად მომგებიანია ესა თუ ის ღონისძიება. თუმცა დღეს მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ შიდა ტურიზმის მიმართულებით, რომელიც არ არის ნაკლები საერთაშორისო ტურიზმზე, ნამდვილად ჩეკინ ჯორჯია ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო პროდუქტია. გარდა ამისა, ჩეკინ ჯორჯიას ძირითად ამოცანებში ტურიზმის სტიმულირებასთან ერთად არის ასევე ქართული შოუ ბიზნესის სტიმულირების მიმართულება, რომელსაც მე ასევე მხარს უჭერ და ვთვლი, რომ ამ მიმართულებითაც, რა თქმა უნდა, ის ფული, რომელიც იხარჯება დღეს და როგორც ხელი ეწყობა დღეს ქართულ ბიზნესს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. საბოლოო ჯამში შეფასებები გაკეთდება, შეიძლება გაკეთდეს ეხლავე, შეიძლება გაკეთდეს წლის ბოლოს. უცხოელი ინვესტორებისათვის ბინადრობის ნებართვის გაცემის წესი შესაძლოა შეიცვალოს. ცვლილებების შეტანა უცხოელთა და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ საქართველოს კანონშია დაგეგმილი. კანონპროექტი, რომელიც პარლამენტში უკვე წარდგენილია,
ექსპერტებს გოჩაინუქიძის და ილია წულაიას ხელმოწერა აქვთ. კერძოდ, თუ მოქმედი რედაქცია ითვალისწინებს ბინადრობის ნებართვის გაცემას პირისათვის არანაკლებ 300,000 ლარის ინვესტიციის საფუძველზე ან საქართველოს ტერიტორიაზე იმ უძრავი ქონების საკუთრებაში ქონის შემთხვევაში, რომლის საბაზრო ღირებულებაც $35,000 ლარში შეადგენს, ამ ცვლილების თანახმად ნებართვა გაიცემა პირზე, რომელსაც არანაკლებ 300,000 ლარის ინვესტიციის საფუძველზე ან საქართველოში იმ უძრავი ქონების საკუთრების შემთხვევაში, რომლის ღირებულებაც $100,000 აჭარბებს, მხოლოდ ამ შემთხვევაში ექნებათ. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში კი სტუდენტური კონკურსის მისია 2018-ის დაჯილდოების ცერემონია შედგა. ფინალში გასული 5 გუნდი ჟიურის წინაშე კომპანია ას ჯორჯია დირსის დავალებაზე დირსის ზაფხულის ქალაქის შესრულებული პრეზენტაციებით წარდგა. ფინალური ტურის შესახებ დეტალები სიუჟეტში ვნახოთ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტური კონკურსი მისია 2018-ის დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართა. 5 გუნდი დირსის საცხოვრებელი კომპლექსისთვის ზაფხულის ქალაქის კონცეფციის შექმნაზე თვეზე მეტხანს მუშაობდა. საბოლოო გამარჯვება საუკეთესო იდეებისთვის ჯგუფმა ერთმა მოიპოვა, რომელსაც კომპანია ას ჯორჯიასგან 2,500 ლარიანი ჯილდო გადაეცა. 1,500 და 1,000 ლარიანი ფულადი პრიზებით დაჯილდოვდნენ მეორე და მესამე ადგილზე გასული გუნდებიც. პროექტი მისია განხორციელდა თესეუსა და კომპანია დირსის მხარდაჭერით. პროექტი მიმდინარეობდა 1 თვის განმავლობაში, ჩართული იყო 5 ფინალისტი. კონკურსი გვაძლევდა მარკეტინგსა და პიარში გამოცდილებას. პროექტი შეეხებოდა დირსის ლოკაციის ათვისებას. ჩვენი პროექტი იყო დაყოფილი თემატურად სხვადასხვა საყობრივი ჯგუფისა და გემოვნების ჯგუფისთვის და პროექტის მთავარი სტატუსი იყო გამოჯამრთელდი, გამოჯანსაღდი. თესეუს სტუდენტური კონკურსი მარკეტინგსა და პიარში ყოველწლიური პროექტია, რომელსაც უნივერსიტეტი და წარმატებული ქართული ბრენდი ერთობლივად ახორციელებენ. ყოველწლიურად კონკურსის მონაწილე ბრენდი იცვლება და შესაბამისად კონკურსანტები ახალ იდეებს ახალი პარტნიორისთვის ქმნიან. მისია 2018 თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ას ჯორჯია დირსის შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მიმდინარეობდა. ამ ნამუშევრებით ჩვენ მივიღეთ ძალიან ბევრი იდეა, ძალიან ბევრი საინტერესო იდეა, მიუხედავად იმისა, რომ პირველ ადგილზე მხოლოდ ერთი პროექტი გავიდა, აუცილებლად გამოვიყენებთ სტუდენტების ნაშრომებს, ჩვენი გუნდი და ვფიქრობთ, რომ რამდენიმე წელი ზაფხულის განმავლობაში ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო ღონისძიებები დირსის ტერიტორიაზე, ამით გავახარებთ ჩვენ მაცხოვრებლებსაც, სტუმრებსაც. სტუდენტურ კონკურსში მონაწილეობას თავდაპირველად უნივერსიტეტის სხვადასხვა ფაკულტეტის 56 გუნდი იღებდა. შემოსული პროექტებიდან შიდა შესარჩევმა ჟიურიმ 5 საუკეთესო გამოავლინა. 5-ვე გუნდის წევრებს ამ დროის განმავლობაში სპეციალურად მათთვის გამართულ ლექციებზე დასწრების და კომპლექსის ტერიტორიაზე არსებული სივრცეების გაცნობის შესაძლებლობა ჰქონდათ. ძალიან საინტერესო იდეები იყო. ეს არის მარკეტინგული თვალსაზრისით საინტერესო იყო, თქვა პოზიციონირება როგორ შეიძლება მოხდეს ამ პროდუქტის, რომელიც ამ შემთხვევაში იყო დირსის კომპანია წარმოდგენილი. ბევრი ორიგინალური აზრი იყო, ძალიან საინტერესო იდეები და კონკურენცია იყო ძალიან მაღალი. მე ვთვლი რომ გამარჯვებული ყველა არის, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ პროექტში და ვარაუდობ, რომ ძალიან ბევრი ამ ახალგაზრდებისგან დასაქმდება თავისი სპეციალობით. საბოლოოდ წარმოდგენილი ხედვები პროცესში მონაწილე მხარეების გარდა მოწვეული წევრების მიერაც შეფასდა. მისია 2018-ის ფინალში მონაწილე ყველა კონკურსანტს ორგანიზატორების სამახსოვრო საჩუქრები და სერტიფიკატები გადაეცათ. და სანამ ოკეანის მიღმა გადავინაცვლებთ, სალომე მეცხვარეშვილი ახლა საბერძნეთიდან უნდა შემოგვიერთდეს, სადაც დადუდვალთან ერთად სწორედ იმ ქვეყნის სამედიცინო ტურიზმის პოტენციალზე ამზადებს მასალას, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. საინტერესო რეპორტაჟი გველოდება მისი დაბრუნების შემდეგ იქამდე ახალ მიმართულებებზე მედიცინაში, რომელიც აქამდე ცნობილი არ იყო. მაგრამ ფასით და ხარისხით კონკურენციას ნამდვილად უწევს ტრადიციულ მიმართულებას. სალომე მეცხვარეშვილი მეტროპოლიტენ ჰოსპიტალიდან. მშვიდობისა მოგესალმებით ელადიდან, საბერძნეთის შუაგულიდან, ათენიდან, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ძალიან მიმზიდველია ქართველი ტურისტებისთვის და ასევე ვიცით, რომ ბოლო 2-10 წლების განმავლობაში აქ არაერთი ქართველი ჩამოვიდა და აქ მუშაობს. თუმცა აღმოჩნდა, რომ საბერძნეთი და კონკრეტულად ათენი მიმზიდველია სამედიცინო ტურიზმის მიმართულებითაც. ჩვენი აქ ვიზიტის მიზანიც სწორედ ეს არის. დღეს ჩვენ მოვინახულეთ ერთ-ერთი საკმაოდ დიდი და განვითარებული
ჰოსპიტალი, ერთ არის მეტროპოლიტენ ჰოსპიტალი, რომელიც არაერთ სიახლეს თავაზობს მომხმარებელს და არაერთი მიმართულების აქვს ინოვაციური შეთავაზება, მათ შორის გამოყოფდი ერთ-ერთს, რომლის მიხედვითაც სიმსივნის დაავადებულ ადამიანებს შეუძლიათ აქ ჩამოსვლა, უფასოდ მკურნალობა და თუ ისინი აი ამ ყველაფერში მიიღებენ მონაწილეობას, ისინი ასევე ჩაერთვებიან პროექტში, რომელიც არის ინოვაციური და ისინი საკუთარ თავზე გამოცდიან ახალ პრეპარატებს, რომლებზე მუშაობა სწორედ ამ ჰოსპიტალში მიმდინარეობს. ამ პროგრამის მეშვეობით ჩვენ ვატყობინებთ პაციენტებს თუ რა სიახლეებია კონკრეტულ წამალთან დაკავშირებით. ვუხსნით მათ რა გვინდა რომ აღმოვაჩინოთ ამ წამლების გამოცდის შედეგად. კვლევის შემდეგ პასუხი გაეცემა შეკითხვას ეს კონკრეტული წამალი ჯობს თუ არა უკვე ტრადიციულ მედიკამენტებს, რომლებიც დიდი ხანია დანერგილია. უკვე გვყავს რამდენიმე ადამიანი, რომელიც თანახმა ამ პროგრამაში მიიღოს მონაწილეობა, რომლის შედეგსაც 5 წელში დავინახავთ. ათენში სამედიცინო ტურიზმის პოტენციალის შესასწავლად ჩვენ ჩამოვედით სამედიცინო ტურიზმში საერთაშორისო ექსპერტთან ერთად, პაატა რატიანთან ერთად, რომელიც გვიწევს გიდობას, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებაში, როგორც არაერთ სხვა ქვეყანაში. ბატონ პაატა, ძალიან საინტერესო სიტუაცია დაგხვდა აქ, ბევრი საინტერესო შეთავაზება ვიხილეთ, თუმცა არ იყო ეს აქამდე ცნობილი ქართველებისთვის, ქართველი მომხმარებლისთვის, ქართველი პაციენტებისთვის, რომ შესაძლოა საბერძნეთშიც არსებობდეს სამედიცინო ტურიზმის შესაძლებლობა. აი თქვენ კონკრეტულად რა უპირატესობებს ხედავთ სხვა ქვეყნებთან შედარებით? საბერძნეთი ჩვენთვის შედარებით ახალი მიმართულებაა სამედიცინო ტურიზმის კუთხით. ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ მრავალფეროვანი არჩევანი შევთავაზოთ ქართულ პაციენტებს და ამ ამოცანის ფარგლებში სწორედ ვიმყოფებით დღეს აქ. გვინდა რომ ბერძნული კლინიკებიც აქტიურად მონაწილეობდნენ იმ შეთავაზებაში, რომელსაც ჩვენი პაციენტები იღებენ საერთაშორისო კლინიკებიდან. გასაოცარი შეგრძნებაა, როდესაც სწორ დროს პაციენტს ეხმარების სწორი მიმართულების შერჩევაში, სწორი მკურნალობის დაგეგმვაში და სწორედ იმ დაწესებულებებში, რომლებიც ამისთვის პროფილურად არის განკუთვნილი. ამიტომ ბერძნული მონაწილეობა ამ თვალსაზრისით გააზრდის კონკურენციას ქართველი პაციენტებისთვის. ისინი პირველ რიგში კონკურენციას გაუწევენ თურქულ კლინიკებს, რაც შესაბამისად გააუმჯობესებს მათთვის მომსახურების ხარისხს, გააუმჯობესებს ფასებს და ასე შემდეგ. ყველა ის ახალი მიმართულება, რომელიც ერთვება ქართველი პაციენტებისათვის სამედიცინო სერვისების შეთავაზებაში, ცდილობს გარკვეული თავის ნიშა დაიჭიროს, რაღაც სიახლე შემოიტანოს ბაზარზე, შექმნას დამატებითი ღირებულება ჩვენი პაციენტებისთვის. ეს ჩვენი ამოცანაც არის და უცბად დადებითად აისახება ზოგადად ამ ბაზარზე არსებულ სერვისებს. რა ნიშის დაკავება შეძლებს აი ამ მთლიან ბაზარზე საბერძნეთი? როგორ ფიქრობთ, რა გამოარჩევს სხვა ქვეყნებს? ამ ეტაპზე მიმდინარეობს მუშაობა ჩემს ბერძნულ პარტნიორთან ერთად იმისათვის, რომ ჩამოვაყალიბოთ კონკრეტული სტრატეგია, რომლის ფარგლებში მოხდება ოპერირება ქართულ ბაზარზე. არსებობს მთელი რიგი უპირატესობები, იქნება ეს კულტურული, რელიგიური, მენტალური თუ გნებავთ, სიახლოვე გეოგრაფიული და ასე შემდეგ. ჩვენი პრიორიტეტი ასევე რჩება ევროპული ქვეყნები და ევროკავშირის სამედიცინო დაწესებულებები. ამ ზოგად ფარგლებში ვეცდებით, რომ შევქმნათ გადამწყვეტი უპირატესობა სხვა კონკურენტებთან მიმართებაში. ძალიან დიდი მადლობა. აი მიიღებენ თუ არა მონაწილეობას აი ამ პროექტებში, აი ამ ექსპერიმენტებში ქართველი პაციენტები და ჩაერთვებიან თუ არა ისინი აქტიურად სამედიცინო ტურიზმში, ამჯერად საბერძნეთის მიმართულებით. ამას ალბათ უკვე დრო გვაჩვენებს. ჩვენ კი საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ პირდებით, რომ არაერთ მნიშვნელოვანი სიახლის შესახებ მოგიყვებით სწორედ სამედიცინო სფეროში. მადლობა სალომე დროზე დაგვიბრუნდი. დროზე დაუბრუნდი შენ მზიან, ზოგჯერ წვიმიან თბილისსაც და საქართველოს. ვირაცვლებ შემდეგ თემაზე. წლებია ქართული მედიის წარმომადგენლებს აქვთ მართლაც პატივი და შესაძლებლობა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დახმარებით და პროექტით სასწავლო გაცვლით პროგრამაში მიიღონ მონაწილეობა. სწორედ შეერთებული შტატების საელჩოს ორგანიზებასთან ერთად ფინანსური უზრუნველყოფის პროფესიული ცოდნა და უნარებიც აიმჯობესონ. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა. ეს პატივი BMG-ის გუნდის წევრებსაც ხვდათ წილად, ელენე კვანჭილაშვილის და ნინო კვინტრაძის ხარდამავიწვება ეს თითქმის სამკვირიანი ტურის განმავლობაში არაჩვეულებრივი გამოცდილების მიღების შესაძლებლობა ჰქონდათ. მე კიდე აქ მარტო დავრჩი. მოკლედ დეტალებზე ახლა უკვე თავად ელენე შემოგვიერთდა, ელენე დილამშვიდობის. ელენესთან დღეს კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, იმიტომ რომ დღეს ანალიტიკას დღეა, თუმცა ჩვენთან ერთად არიან
ჩვენი პარტნიორები და მეგობრები მინდა მიესალმოს სოფობზიშვილს, იგი საელჩოს, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დემოკრატიისა და საგრანტო პროგრამების კოორდინატორია სოფოდილამშვიდობის და ჩვენთან ერთად არიან დაიანა გუერასი, ჟურნალისტიკის ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი და სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტის და ასევე დენის უილკოქსი, იგი გახლავთ ჟურნალისტიკის ფაკულტეტის ყოფილი დეკანი და ამჟამად სრული პროფესორიც არის და იგი ასევე წარმოადგენს სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტს. Great to have you with us. ძალიან სასიამოვნოა თქვენი მიღება. I think we can proceed already in English while you are გავაგრძელოთ ინგლისურად. After all these months. Amazing, you know. მისი ისტორია საოცარი იყო. იმის გარდა რომ გარდა იმისა რომ ის ამერიკაში წავიდა გაცნობითი ტურით სხვა რედაქტორებთან ერთად ბოლო 3 თვის განმავლობაში კიდევ ერთი ჯგუფი იმავე პერიოდში იმავე 3 კვირის განმავლობაში ასევე წავიდა სხვაგან და მე სულ მარტო მიმატოვეს BMG-ს მთელი მართვა ჩემზე იყო მონდობილი ასე რომ დიდი მადლობა იმისათვის რომ მობრძანდით აქ მოგვეცა საშუალება რომ თქვენთან გვეთანამშრომლა ისინი აქ ჩამობრძანდნენ იმისათვის რომ მოახდინონ მონიტორინგი იმ გამოცდილებისა რომელიც ჟურნალისტებმა მიიღეს ამერიკაში რა თქმა უნდა მათ შესანიშნავი გამოცდილება მიიღეს და ეხლა ჩემს მონიტორინგსაც აკეთებენ ხო არა მხოლოდ უნდა ვნახოთ რისი გაზიარება შეგვიძლია დაიანა შეგიძლიათ თუ არა შეაჯამოთ თქვენი მოგზაურობა საქართველოში. ეს შაბათ-კვირა თბილისში შესანიშნავი იყო. ჩვენ დავამყარეთ ურთიერთობები იმ ჟურნალისტებთან, რომლებთანაც ადრეც ჰქონდა თანამშრომლობა. ჩვენ ჩამოვედით იმისათვის, რომ შერჩება გაგვეხორციელებინა. სან-ხოსეში, სან-ფრანცისკოში ჩვენ დავიწყეთ აი საქმიანობა იანვარში და შემდეგ ახლა სადაც გაგვერკვია თუ როგორ იყენებენ ჟურნალისტები იმ ინსტრუმენტებს და იმ განათლებას, რომელიც ჩვენთან მიიღეს. რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა, რომ მათ ნამდვილად საფუძვლიანად ავთვისებიათ ის გაკვეთილი, რომელიც ჩვენ მივაწოდეთ და შესანიშნავად იყენებენ ამ ცოდნას თავის მედია ორგანიზაციებში და მათი მდგრადი განვითარებისათვის. ეს ძალიან შთამბეჭდავია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ შეერთებულ შტატებში ყოფნა, სილიკონ ველიში ყოფნა, სადაც ჩვენ საშუალება მივეცით ჟურნალისტებს, რომ კონტაქტში შესულიყვნენ Google-თან, Facebook-თან და ასევე სხვა მედია მექანიზმებთან. ნამდვილად გამოადგათ ამ ჟურნალისტებს მდგრადი განვითარების თვალსაზრისით. მათ აითვისეს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ გამოიყენონ Google-ის საანალიზო ანალიტიკური მონაცემები და ინსტრუმენტები, რომლებიც საშუალებას გაძლევს გაარკვიო, როგორია შენი აუდიტორია, ვისთან გაქვს ურთიერთობა ყოველდღიური მედია საქმიანობის თვალსაზრისით. როგორც იცით, ჩვენ ისინი ესტუმრენ მედია ორგანიზაციებს. მათ დაინახეს, რომ განსაკუთრებით გაზეთები ცდილობენ გადარჩნენ, თვით კმარი გახდნენ, რაღაც ახალი ბიზნეს მოდელები შექმნან. ძალიან მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო გამოცდილება იყო ეს. მათ ჟურნალისტებმა გაარკვიეს ის ფაქტი, რომ აუცილებელია მედიის მეტი ჩართვა ამ ტექნოლოგიური განვითარების პროცესში, უფრო კრეატიული მიდგომა. იმისათვის რომ ორგანიზაცია თვითკმარი და უფრო მყარად განვითარებადი გახდეს. მოტივაციის შესახებაც ვისაუბროთ. რა მოტივაცია ამოძრავებდა შეერთებული შტატების საელჩოს, როდესაც შექმნა ეს პროგრამა? უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა იმისათვის რომ აქ მომიწვიეთ და იმისათვის რომ გამოხატეთ ინტერესი შეერთებული შტატების პროგრამებში ეს მოტივაცია ყოველთვის გვახასიათებდა და მთავარი მიმართულება აქ იყო თავისუფალი და დამოუკიდებელი მედიის განვითარება საქართველოში. ჩვენ ვცდილობდით ამ მიზნებისათვის მიგვეღწია სხვადასხვა საგრანტო და აკადემიური სასწავლო გაცვლითი პროგრამების მეშვეობით.
დღეს ვისაუბრებთ იმ საგრანტო საგანმანათლებლო პროგრამის შესახებ, რომელიც ამ ბოლო დროს ჩატარდა. ჩვენ ეს იყო გუნდური მუშაობის შედეგი, ეს არ იყო ერთპიროვნული გადაწყვეტილება. მენეჯმენტთან ერთად ყოველწლიურად განვიხილავთ ხოლმე მედია პროგრამების განვითარების საშუალებებს. ეს უკვე ბოლო წელია აი ამ მიმართულებით მუშაობისა და მულტიმედია ჟურნალიზმი იყო ერთ-ერთი მიმართულება, რომელზეც გვინდოდა ჩვენი ყურადღების კონცენტრირება გაგვეკეთებინა. ეს არის პრიორიტეტული მიმართულება დღევანდელი ჟურნალისტიკისა, იმიტომ რომ ამ სფეროში მეტი განვითარება გჭირდება. თვითონ ეს განვითარება მულტიმედია ჟურნალისტიკა, ანუ MMG, მუდმივად ვითარდება და ჩვენ გსურს, რომ შანხოსეს უნივერსიტეტის მეშვეობით და მისი გრანტების მეშვეობით დავეხმაროთ ქართული ჟურნალისტიკის განვითარებას ამ მიმართულებით, როგორც ვიცით, კალიფორნია ჰაბი არის, ცენტრი არის ამგვარი საქმიანობისა, ასე რომ ქართული მედიას წარმომადგენლებმა მიიღეს მოწვევა და დაახლოებით 20 ქართველი ჟურნალისტი ჩავიდა კალიფორნიაში, სან-ფრანცისკოში, სან-ხოსეს უნივერსიტეტში, რათა მოენახულებინათ მედია პლატფორმები, სხვადასხვა მედია ორგანიზაციები, დაემყარებინათ კონტაქტები და რა თქმა უნდა აემაღლებინათ ცოდნის დონე. შეგიძლია თუ არა ისაუბროთ სხვადასხვა კრიტერიუმების ან უნარჩვევების შესახებ, რომლებიც აუცილებელია ამ სფეროში. იმისათვის, რომ ამ პროგრამაში მონაწილეობა მიიღო. ეს პროგრამა კონკურენციაზე არის დაფუძნებული, როგორც კი შევარჩევთ ადმინისტრატორს, რომელიც მართავს ამ პროგრამას, შემდეგ ვახორციელებს შერჩევის პროცესს სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტთან, შტატის უნივერსიტეტთან ერთად. ეს კონკურსი გამოცხადდა ჩვენს ვებგვერდზე, SGSU-ს მიერ რეკლამირებულიც იყო და ჩვენ მივიღეთ მრავალი აპლიკაცია. ეს იყო ეს პროცესი, რომელიც ჩვენ გავიარეთ. ეს იყო ძალიან ესეთი საფუძვლიანი შერჩევის პროცესი, რომელიც აპლიკაციებსა და გასაუბრებებზე იყო დაფუძნებული. დენის, შეგიძლიათ თუ არა თქვათ, რომ შეამჩნიეთ რაიმე ცვლილებები ქართული მედიას საქმიანობის თვალსაზრისით. იქიდან გამომდინარე, რა ცოდნაც, რა ინფორმაციაც მანამდე გქონდათ. მე ვთხოვეთ, რომ მონაწილეებს ეჩვენებინათ საკუთარი ნამუშევრების მაგალითები ამ ტურამდე და ტურის შემდეგ. და აღმოჩნდა, რომ ინფოგრაფიკის მხრივ ეს ადამიანები ძალიან განვითარებულნი არიან, ვიზუალიზაცია ბევრად უკეთესი გახდა. ამ პირებმა ისწავლეს მონაცემების ვიზუალიზაციის სხვადასხვა გზები, ასევე მონაცემების მოპოვების საშუალებებით აუთვისებიათ. ამავე დროს ვიდეო, ტექსტური, აუდიო მონაცემების გაერთიანება ერთი და იგივე ანგარიშში ასევე ძალიან წარმატებით ხორციელდებოდა. რა თქმა უნდა, მათ აუმაღლებოდათ კვალიფიკაცია, იმიტომ რომ მათ საშუალება მიეცათ, რომ Google-ის ინსტრუმენტები გამოეყენებინათ. მათ ჟურნალისტებს უკვე შეძლოთ ეთქვათ ჩვენთვის თუ რომელი აუდიტორია უსმენდა ან უყურებდა მათ. აი ეს იყო იმ ანალიტიკური საშუალებების გამოყენების შედეგი, რომელიც Google-ის მეშვეობით მათ გადაეცათ. არა მხოლოდ Google-ს, არამედ Facebook-საც აქვს შესანიშნავი საშუალებები ანალიტიკური გამოკვლევისა და ამ ჟურნალისტებს მიეცათ მათი გაცნობის საშუალებაც. დიახ, გეთანხმებით, რომ Google-ის საშუალებები ნამდვილად ძალიან ეფექტური აღმოჩნდა ამ ჟურნალისტების პროფესიული განვითარებისათვის. ისინი სტუმრად მივიდნენ Facebook-ის ქალაქში. რა თქმა უნდა, იქ ყოფნა და საკუთარი თვალით დანახვა იმ საქმიანობისა, რომელიც იქ ხორციელდება, ძალიან შთამბეჭდავი იყო და ძალიან დაეხმარებოდა მათ პროფესიულ განვითარებას. როგორი იქნებოდა თქვენი რეკომენდაციები
იმ მონაწილეებისადმი, რომლებსაც სურთ, რომ ამგვარ პროგრამებში მიიღონ მონაწილეობა. ან ჩართული იყონ ასეთ პროგრამებში. დენის თუ შეიძლება? რატომ ჩემი რეკომენდაცია ასეთი იქნებოდა, თუ სურთ, რომ მონაწილეობა მიიღონ. საინტერესო ის არის, რომ ჩვენ 300 აპლიკაცია მივიღეთ და ძალიან რთული იყო. შეგვერჩია ღირსეული. ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ ნოემბერში მხოლოდ გასაუბრებების ჩატარებაზე. შეერთებული შტატების საელჩო ცდილობდა, რომ საქართველოს მთელი მედიის წარმომადგენლებს მიეღოთ მონაწილეობა ამ კონკურსში. ზოგჯერ ვფიქრობთ ხოლმე, რომ თბილისი არის მხოლოდ მედიის ცენტრი საქართველოში, მაგრამ შეერთებული შტატების საელჩოს ცოტა სხვა მიდგომა აქვს. ის ცდილობს გამოარჩიოს მცირე ქალაქებში მოღვაწე ჟურნალისტები და მისცეს მათ განვითარების საშუალება. თუნდაც ეს მცირე ვებსაიტის ან ძალიან მცირე ტელეარხის წარმომადგენელი იყოს. აღმოჩნდა, რომ ამ პირებს აქვთ სურვილი იმისა, რომ ისწავლონ, გაუმჯობესდნენ, განვითარდნენ და ინოვაციები დანერგონ. ასე რომ მთელი ბიზნეს მოდელი იცვლება საქართველოში, მთელი კონტექსტი პროგრამებისა ასევე იცვლება. შემდეგი 5 წლის განმავლობაში Facebook-ის 90% კონტენტის 90% ვიდეო იქნება პროგნოზების მიხედვით. და დაიანა საერთოდ ძალიან ინოვაციური ადამიანია. ადრე ის ძალიან დიდი ვიდეო კამერით დადიოდა, ეხლა კი პატარა iPhone-იც უკვე საკმარისია. რატომაც არა, სურათების ხარისხი შესანიშნავია ხოლმე. iPhone-იც შეგვიძლია იმდენი რამ გავაკეთოთ, რასაც რამდენიმე წლის წინ ძალიან ბევრი ძალისხმევა დაჭირდებოდა. დიახ, iPhone 7 ან iPhone 8 შეგიძლია გამოიყენო და ძალიან დიდი ინფორმაცია მიიღოს. სპეციალური პროგრამებიც არის იქ ჩამონტაჟებული. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც დენისმა ახსენა. ჩვენ ორივემ ვიცით, რომ რეგიონებში ძალიან განვითარებული, ძალიან ნიჭიერი რეპორტიორები და მწერლები გვაქვს, მაგრამ სოფი მე მაინტერესებს თუ როგორი არის უკუგამოხმაურება აი ამ რეგიონებიდან. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს და ყველა დაინტერესებული მხარის მეშვეობით ხდებოდა ამ ადამიანების ჩართვა ამ პროცესებში. მაგრამ ეს პროცესი მიმდინარეობს და ასეც უნდა იყოს, ხო? როგორ ფიქრობთ, პროგრესს აქვს ადგილი, როგორც დიანამ ბრძანა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია, რაც შეეხება რეგიონულ მონაწილეობას და ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური მიმართულება. იმიტომ რომ ნებისმიერ პროგრამაში, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ეს არის საგრანტო, გაცვლითი პროგრამა თუ ასე შემდეგ, ეს ყოველთვის ვახორციელებდით მრავალმხრივ ინკლუზიურ მიდგომას. ეს იყო ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი. ნებისმიერ პროგრამაში რეგიონების წარმომადგენლები იყვნენ ჩართულნი და აი ეს პროგრამა ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია ამისა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხელს უწყობს ზოგადად ქვეყნის და არა მხოლოდ დედაქალაქის განვითარებას. ეს ყველაფერი ხელს უწყობს რა თქმა უნდა მდგრად განვითარებას ზოგადად მთელი ქვეყნის მასშტაბით. რა თქმა უნდა ჩვენ განვახორციელებთ არა მხოლოდ მედია განვითარების ან განათლების პროგრამები, არამედ საქართველოს მედია პარტნიორობის პროგრამა, ასევე სხვადასხვა საგრანტო შესაძლებლობები და წელს ჩვენ დავინახეთ, რომ 200-300 პრაქტიკოსი ჟურნალისტი ყავს უკვე საქართველოში. ჩვენ ყავს ძალიან დიდი მასა კარგად განვითარებული და განათლებული ჟურნალისტებისა და ეს არის შესანიშნავი საშუალება იმისა, რომ საქართველოს მედია სივრცის განვითარება მოხდეს შემდეგი წლების განმავლობაში. ჩვენ შევამჩნიეთ, რომ ტრეინინგსა და პრაქტიკასთან ერთად, რომელსაც ვახორციელებთ არსებულ თაობასთან მიმართებაში და ფოკუსირდეთ ახალ თაობაზე.
მის განვითარებაზეც. მედია სკოლებზე, ჟურნალისტიკის ფაკულტეტებზე და შევარჩიოთ მედია განათლებაზე ფოკუსირებული ისეთი სტუდენტები, რომლებიც შეიძლება შემდეგ გაგზავნილი იქნენ შეერთებულ შტატებში. თუ ჩვენ ძლიერი ჟურნალისტური და მედია სკოლები გვექნება, ეს საბოლოოდ ზეგავლენას მოახდენს ქართული ჟურნალისტიკის განვითარებაზე და რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ადვილი იქნება იმ ადამიანების სწავლება, რომლებსაც არ აქვთ ჩამოყალიბებული სხვა სწავლების საფუძველზე რაღაც მყარი შეხედულებები, ცოტა მოძველებული შეხედულებები. დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვესტუმრეთ და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, სოფო ასევე დიდი მადლობა ამ პროგრამისათვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჩემთვის ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა საქართველოში ჩამოსვლა, იმიტომ რომ აქ ძალიან სტუმართმოყვარე ადამიანები ხვდებიან, ძალიან მეგობრუნი, ასე რომ ყოველთვის ბედნიერი ვარ ხოლმე თქვენთან სტუმრობით. კიდევ ერთხელ მეგობრებო, რომ იცოდეთ, ეს ყველაფერი სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე დაიდება, როგორც ტექსტური, ასევე ვიდეო ვერსია. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ სტუმრებს, რომელსაც ახლა უკვე გავაცილებ, სოფო ბზიშვილი, საელჩოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დემოკრატიის და საგრანტო პროგრამების კოორდინატორი, დიანა გუერასი, ჟურნალისტიკის ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და დენის ვილკოქსი, პროფესორი ჟურნალისტიკის ფაკულტეტის ყოფილი დეკანი, ასევე სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტი. გავიდეთ რეკლამაზე, ამინდის გრძელვადიანი პროგნოზიც იქნება, სტუმრებსაც გავაცილებთ და დაგიბრუნდებით ანა ლაპიაშვილთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. Esquire-მა იმ ტოპ სერიალების რეიტინგი გამოაქვეყნა, რომლებიც ამ წლის ზაფხულში არ უნდა გამოდაოთ. კრიტიკოსების მიერ საუკეთესო ნამუშევრად შეფასებული ეკრანიზაციები, გამოხმაურებები და შედეგები ყველაზე აქტუალური ტოპ სერიალების ჩამონათვალი და მათი შეჯამება მოკლე სიუჟეტში ვნახოთ და წიგნის დროს დავუთმოთ სულ მალე ჩვენს ეთერს. სერიალები, რომლებიც ივლისში აუცილებლად უნდა ნახოთ. ამ სათაურით აქვეყნებს რეიტინგს Esquire და მიმდინარეთვის საუკეთესო სერიალების ტოპ 10-ს გვთავაზობს, სადაც ლიდერ პოზიციას რაიანა მერფის ნამუშევარი იკავებს სახელწოდებით პოზა. სერიალი, რომელიც თითქმის ყველა სატელევიზიო კანონს არღვევს მიუზიკლის ჟანრის არის და კევინ კოსნერისა და ჰიუ გრანტის გვერდით მონაწილეობას ტრანსგენდერი და LGBT თემის წარმომადგენელი მსახიობებიც იღებენ. სერიალში მოქმედება 1980-იანი წლების ნიუ-იორკში ხდება, კონტენტი კი საკუთარი თავის ძიებასა და რეალიზაციაზეა აგებული. ეს არის შოუ, რომელიც საშუალებას აძლევს დამწყებ და გამოუცდელ მსახიობებს საკუთარი თავი წარმოაჩინონ. გადაწყვეტილება თავად რეჟისორმა მიიღო, რადგან სერიალის სიუჟეტიც ანალოგიურ პათოსზეა აგებული, ანუ მთავარი გმირები საკუთარი თავის აღმოჩენასა და რეალიზაციას ცდილობენ. ამას კი ვფიქრობ, გამოუცდელი ადამიანები გაცილებით უკეთ შეძლებდნენ, ვიდრე ცნობილი მსახიობები. თუ ვიფიქროთ ახალი სტანდარტების დამკვიდრებასა და ექსპერიმენტებზე, რომლებმაც ამ სერიალში ნამდვილად გაამართლა. What keeps people in the
რიგით მეორე ადგილს რეიტინგში სერიალი მემკვიდრეები იკავებს. ნამუშევარში რეჟისორი მდიდარი ადამიანების შესახებ გვიყვება, რომლებიც ერთმანეთს საშინლად ექცევიან. სერიალს სამეფო კარის თამაშების ანალოგიც უწოდეს, თუმცა ნაკლები ბრძოლის სცენებით. სიუჟეტში კი სკანდალებისა და ინტრიგების გარდა შავი იუმორიც იკვეთება, რამაც დასავლელი კრიტიკოსების დადებითი შეფასება განაპირობა. მას კი სიაში იმპულსური დრამა სახელად იმპულსები მოჰყვება. მთავარი სიუჟეტი სერიალში 16 წლის აუთსაიდერ გოგოზე ჰენრი კოულზია აგებული, რომელიც ტელეპორტაციით არის დაჯილდოვებული. თუმცა ექსპერტების შეფასებით ის მსგავსი კონტენტის მქონე სხვა ნამუშევრებისგან სრულიად განსხვავებული და არაპროგნოზირებადი სცენარით გამოირჩევა. რიგით მეოთხე სერიალი მოსასხამი და ხანჯალია. ეს არის ისტორია ორ აბსოლუტურად განსხვავებულ მოზარდ მეგობარზე, რომლებიც აღმოაჩენენ, რომ მათზე ბუნებრივი შესაძლებლობები ერთმანეთთან აკავშირებს. თუმცა მათი ისედაც რთული ცხოვრება კიდევ უფრო რთულდება მაშინ, როდესაც ერთმანეთი შეუყვარდებათ. ეკრანიზაცია, რომელმაც გამოსვლისთანავე უდიდესი მოწონება დაიმსახურა, განსხვავებულია არა მხოლოდ სიუჟეტით, არამედ ლოკაციითაც, რომელიც ახალ ორლეანშია გადაღებული, რაც მსგავსი სიუჟეტის მქონე სერიალებისათვის შეიძლება ითქვას, რომ არ არის დამახასიათებელი. I can vividly remember finding Kathleen. ხუთაულში ასევე დოკუმენტური მინი-სერიალი მოხდა, რომელიც მთლიანად ამერიკელი მწერლის მაიკლ პეტერსონის სასამართლო პროცესია აგებული და რომელსაც საკუთარი ცოლის მკვლელობაში ადანაშაულებენ. სიუჟეტის თანახმად 2001 წელს კეითლინ პეტერსონის სახლში გარდაცვლილი იპოვეს, ხოლო მისი მეუღლე ერთადერთი ადამიანი აღმოჩნდა, რომელიც იმ დროს შენობაში იმყოფებოდა. ამიტომაც მას 2003 წელს სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს, თუმცა 2017 წელს არსებული ვითარება მთლიანად იცვლება, როდესაც ბრალდებული სასჯელი იცვლება და 8 წლიანი პატიმრობის შემდეგ მაიკლი ციხიდან გამოდის. სერიალი რეალურ ფაქტებს ეფუძნება, რომელიც დღემდე ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი ამოუცნობი და ამოუხსნელი ამბავია. კარგ წიგნზე გადაღებულ კარგ სერიალს პრინციპში არც არაფერი ჯერდია, მაგრამ ამჟამად წიგნის დროში არ ველოდები მაინც და მაინც ქართულ ლიტერატურაზე გადაღებული სერიალების შესახებ ამბებს. სხვა საინტერესო ამბები გვექნება წიგნის დროში. დათო გორგილაძე და ნინია მაჭარაშვილი უმასპინძლებს სტუმრებს სულ რამდენიმე წუთში. იქამდე მათ მიმოხილვას ველოდებით, მოგესალმებით და წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოგესალმებით, დილა მშვიდობის. მე იმედი მაქვს, რომ ქართულ ლიტერატურაზეც გადაიღებენ მალე სერიალებს. მაგრამ დღეს სულ სხვა თემაზე ვილაპარაკებთ. დღეს ძალიან საინტერესო ინფორმაციით ვიწყებთ. პირველად საქართველოში ქართულ ენაზე Harvard Business Review-ს ლიტერატურა ითარგმნა და ეს უკვე ხელმისაწვდომია ქართველი მკითხველისთვის, რაც მათი პროფესიული წარმატების პირდაპირ პროპორციული იქნება. ეს გამოცემა ქართულ ენაზე თარგმანთან დაკავშირებით თავს იკავებდა და მის ქართველ გამომცემლებს ხანგრძლივი მოლაპარაკება დასჭირდათ საავტორო უფლებების მოსაპოვებლად. ამ თემით ქართულ ენაზე ორი კრებულია წარმოდგენილი. პირველი ნაწილი ემოციური ინტელექტია, რომლის ავტორი დენიელ გოლემანი ემოციური ინტელექტის კვლევისას იმ დასკვნამდე მივიდა, რომ გამორჩეული ლიდერის ჩამოყალიბებისათვის ეს თვისება სხვა თვისებებზე ბევრად მნიშვნელოვანია. სწორედ ამ წიგნით გაიცნობით 10 ნაშრომ სფეროს ექსპერტებისგან. HBR-ის 10 საუკეთესო საკითხავი ემოციური ინტელექტის შესახებ დაგეხმარებათ, გააკონტროლოთ ემოცია და მართოთ განწყობა, იმოქმედოთ სხარტად და მიიღოთ ემპათიური გადაწყვეტილება, მართოთ კონფლიქტი და გააწონოთ სწორად ემოციები გუნდში, იმოქმედოთ მოქნილად რთულ სიტუაციაში, უკეთ შეიმეცნოთ საკუთარი სუსტი და ძლიერი მხარეები, საჭიროებები, ღირებულებები და მიზნები, განევითაროთ ემოციური სისხლდე. მეორე წიგნი კი ლიდერობას ეხება და ის გვიამბობს თუ როგორ უნდა გადაიქცეს კარგი მენეჯერი ექსტრაორდინარულ ლიდერად. Harvard Business Review-ს არქივიდან, სადაც ასეულობით სტატია გაერთიანებული, აქ 10 საუკეთესოა თავმოყრილი. HBR-ის 10 საუკეთესო საკითხავი ლიდერობის შესახებ დაგეხმარებათ, მისცეთ სხვებს მოტივაცია წარმატების მისაღწევად, შეძინოთ თქვენს გუნდს თავდაჯერება, გამოიწვიოთ პოზიტიური ცვლილებები და ისახოთ სწორი მიმართულება, წაახალისოთ გონივრული რისკი, იყოთ ემპათიური მმართველი, დააფასოთ სხვების ცვლილი თქვენს წარმატებაში და განავითაროთ თვითცნობიერება. მათ ასე დღეს ჩვენი სტუმრები არიან გამომცემელი ნათია ლურსმანაშვილი და ფსიქოლოგიის დოქტორი მთარგმნელი ლილი ხეჩუაშვილი, რომლებიც სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდებიან.
მოგესალმებით დილა მშვიდობის. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. მადლობა ადრიანად. მოდით ლაი თქვენით დავიწყეთ. მოდით უპასუხოთ ჩვენს მაყურებლებს პირველ შეკითხვაზე. თუნდაც ერთ კითხვაზე, თუ როგორ უნდა გავაკონტროლოთ და მართოთ განწყობა, მაშინაც კი, როდესაც ძალიან გაბრაზებულები ვართ და რა ხერხები არსებობს ამისთვის. რა წერია ჩვენს სახელმძღვანელოში? მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემები გამოვიდა. შევეცდები ვიპასუხოთ თქვენს შეკითხვას, თუმცა მანამდე ალბათ ჯობია ვთქვათ, რა არის ემოციური ინტელექტი, რომელზეც ასე ბევრს საუბრობენ, ხო? ანუ რეალურად ეს არის ყველა ის თვისება, რომელიც ადამიანებს მეტნაკლებად გააჩნია და მოკლედ რო ვთქვათ, ეს არის ჩვენი საკუთარი ემოციების გაგების, დანახვის, შეფასების, ადეკვატურად გამოხატვის უნარი და ასევე სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში მათი ემოციების ისე გაგების უნარი, როგორც ისინი გამოხატავენ. რაც შეეხება გაკონტროლებას და ყველა იმ კითხვას, რომელიც თქვენ დასვით, ხო, ეს ერთიანი რეცეპტი ამ წიგნში, ეს ფორმულის სახით არ არის ჩამოყალიბებული, რა თქმა უნდა, თუმცა მთლიანად წიგნის პათოსი არის აგებული იმაზე, თუ როგორ მოვძებნოთ საკუთარ თავში ეს უნარები და როგორ ვიმუშაოთ მათ განვითარებაზე. ვინაიდან წიგნის ავტორი, რომელიც თქვენ ახსენეთ, გოლემანი თulis რომ ემოციური ინტელექტი ეს არის უნარი, რომელიც შეგვიძლია გავავარჯიშოთ მოტივაციის და ნების არსებობის შემთხვევაში და ვისწავლოთ როგორ ვიყოთ უფრო მეტად ემპათიურები, როგორ ვიყოთ უფრო მეტად ორიენტირებული სხვების გაგებაზე და მათთან თანამშრომლობის საფუძვლად დავდოთ ზუსტად ეს სხვებთან ემპათიური და გაგებითი ურთიერთობა, რომელსაც თვითცნობიერებაზე დავამყარებთ და მერე უკვე კონფლიქტის მოგვარებაც, დაძაბულობის შემცირებაც და გუნდის შეჭიდულობაც უფრო ადვილად მისაღწევი მიზანი იქნება. ნაცია თქვენთან გადმოვალ კითხვით მე როგორც ვიცი Harvard Business Review ძალიან ბევრი წლის განმავლობაში თავს იკავებდა თავისი პროდუქტების ქართულ ენაზე თარგმნისგან, ანუ საავტორო უფლებების გადაცემისგან და თქვენს ხანგრძლივი მოლაპარაკება გქონდათ. თუ შეგიძლიათ რომ გვიამბოთ, რატო იკავებდნენ თავს და როგორ წარიმართა თქვენი მოლაპარაკება, ანუ როგორ დაიყოლიეთ რომ ქართულ ენაზე გეთარგმნათ? მადლობა ნინია. პირველი რის გამოცხეს და Harvard Business Review-ს ასე ვთქვათ, გამოცემლები თავს იკავებდნენ ქართულ ენაზე გამოეცა წიგნები, ეს იყო პირველ რიგში თარგმანის ხარისხი, რომელშიც არ იყვნენ სამწუხაროდ დარწმუნებული. ისინი თვლიდნენ, რომ მათ ლიტერატურას რამდენადაც თითოეული ნაშრომი არის შექმნილი, ვთქვათ, წამყვანი მეცნიერების, წამყვანი პრაქტიკოსების მიერ, სჭირდებოდა უფრო ესეთი პროფესიონალური თარგმანი. მათ რა თქმა უნდა ჰქონდათ ინფორმაცია იმაზე, რომ საქართველოში მეტნაკლებად ითარგმნება ბიზნეს ლიტერატურა, მათ შორის პროფესიული ლიტერატურაც, თუმცა მოლაპარაკების შედეგად მივახციეთ იმას, რომ ვანახეთ, ვთქვათ, ის წამყვანი გამოცემები, რითაც სწავლობენ, ვთქვათ, იგივე ქართული სტუდენტები ეკონომიკის თუ მენეჯმენტის მიმართულებით და დავარწმუნეთ, რომ არსებობენ თარგმნელები, რედაქტორები, რომლებიც ძალიან კარგად იმუშავებდნენ ამ თარგმანებს. ეს იყო პირველი, რის გამოც, ვთქვათ, გადაწყვეტეს. სხვა მიზეზი? სხვა მიზეზი, რა თქმა უნდა, არის ხოლმე ბაზრის სიმცირე და სიმცირე მოგეხსენებათ, საქართველოს არ არის ის ბაზარი, რომელიც შეიძლება ასე ძალიან საინტერესო იყოს ყველა უცხოელი გამომცემლისთვის, მის უმეტეს ბიზნეს მიმართულების, იმიტომ რომ ზოგადად ბიზნეს ლიტერატურის გაყიდვები მსოფლიოში ძალიან მაღალ ნიშნულს უახლოვდება. ანუ საილუსტრაციოდ რო გითხრათ, მარტო ლიდერობა რაღაც დაახლოებით 500,000-იანი ტირაჟით არის გაყიდული მხოლოდ ინგლისურ ენაზე, რაც ბიზნეს ლიტერატურისთვის ამ შემთხვევაში საკმაოდ მაღალია. რა თქმა უნდა, ეხლა როდესაც საუბრობდით რაღაც სხვა ტირაჟზე, ეს მათთვის არც ისე მიზაღები არ იყო. თანაც რამდენი გამხელა ეს ტირაჟი? პირველი მოდი არ გვინდა. კი ბატონო. თარგმანზე გადავიდეთ. საინტერესო რამ ახსენე ნათია. ლილი, როგორი იყო თარგმანის პროცესის სირთულე? არის თუ არა ტექსტში ბევრი ისეთი ტერმინი, რომელიც ქართულ შესატყვისში ჩვენ არ გვხვდება, ან საერთოდ არ გამოიყენება თანამედროვე ქართულ მენეჯმენტში? ძალიან მტკივნეული კითხვა დასვით ხა თქვენ ბოლოს ტერმინებთან დაკავშირებით, თუმცა თავიდან შევეცდები ვუპასუხოთ თქვენს კითხვას. თარგმანის პროცესის სირთულე რამდენიმე ნაწილად შეიძლება დავყოთ. თვითონ ტექსტი არ იყო რთული, გამომდინარე იქიდან. მოდი ცოტა შორიდან დავიწყებ, ნათიას ხაზს გავაგრძელებ თარგმანის ხარისხზე, როდესაც იყო საუბარი. არის ერთი მომენტი, ენის კარგი მცოდნე და ძალიან მაღალი პროფესიონალი თარგმნელი შეიძლება შეეჭიდოს პროფესიული ლიტერატურის თარგმნას
დგას და არ გამოუვიდეს. აქ არის ორი მომენტი. ერთი არის მთარგმნელობითი საქმიანობა და მისი გამოცდილება და მეორე არის აი ზუსტად ის ტერმინოლოგია, რომელიც თქვენ ახსენეთ და პროფესიული ენა. უბრალოდ მე და ნათია მოვახერხეთ რაღაცნაირად ერთად, რომ ეს ტექსტი დაძლევადი გამოვიდა, მოდი ესე ვთქვა, თუნდაც ჩემი განათლებიდან, ჩემი საქმიანობიდან და ჩემი მთარგმნელობითი საქმიანობიდან გამომდინარეც ასევე. რაც შეეხება სირთულეს, ტექსტი თვითონ რთული არ იყო, თუმცა იყო რიგი ტერმინებისა, რომელიც ნამდვილად გვიქმნიდა თავსატეხზე. ერთი იყო ტერმინები, რომელიც რეალურად დამკვიდრებულია ქართულ რეალობაში უკვე, ყოველ შემთხვევაში ბოლო 10-15 წლის განმავლობაში აკადემიის ფარგლებში ვცდილობთ ამ ტერმინების დამკვიდრებას და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ერთობლივი გადაწყვეტილება, რომ რიგი ტერმინებისა, რომელიც წიგნში იყო გამოყენებული ჩვეულებრივად ყოველგვარი ახსნა-განმარტების გარეშე, ჩვენ გავიტანეთ სკოლიოში და განვმარტეთ, რათა უფრო ფართო მკითხველისთვის გასაგები ყოფილიყო, თუნდაც მაგალითად მედეგობა რას ნიშნავს, საზრისი რას ნიშნავს, რომელიც ეს ყოველდღიურ მეტყველებაში ნაკლებად გამოიყენება. რაც შეეხება მეორე რიგის ტერმინებს, რომელიც ქართულს ძალიან ჭრის ყურს, შევეცადეთ რიგი ტერმინები გვეთარგმნა, მაგალითად შესრულება, performance, რომელიც ხშირად არის გამოყენებული ამ ორივე წიგნში, თუმცა შესრულებასაც თავისი განმარტება დაჭირდა, ასევე აღმასრულებელი, ასევე coach-ი, stakeholder-ი, stakeholder-ი თარგმნა, ეს coach-ის თარგმნა იყო საკმაოდ რთული, შევთანხმდით, რომ არ უნდა გვეთარგმნა. და იყო თავისი სირთულეები, თუმცა მე მგონი მაინც ტექსტი საკმაოდ სასიამოვნო წასაკითხია ნებისმიერი ადამიანისთვის. ნათია, ვისთვის არის ეს წიგნი განკუთვნილი? უკვე შემდგარი გამოცდილი ლიდერებისთვის, რომლებსაც უსურთ, რომ ახალი უნარები და თვისებები აღმოაჩინონ თავის თავში და გააუმჯობესონ, თუ შესაძლებელია, რომ ის თანაბრად საინტერესო იყოს ასევე დამწყები მენეჯერებისთვის და მომავალი კარგი ლიდერებისთვის? მე ვფიქრობ, ყველასთვის, ისევე როგორც დამწყებისთვის, ასევე უკვე შემდგარისთვის და უფრო მეტიც კარგი იქნება ამ ლიტერატურას თუ გაეცნობიან სტუდენტებიც და მხოლოდ იმის გამო, რომ ეს არის თანამედროვე საწყისებზე, ასე ვთქვათ, დამკვიდრებული ლიტერატურა, იგივე ლიდერობა, რასაც რაც უკვე ჩვენ გვაქვს და ასევე ემოციური ინტელექტი. ვაცნოთ ჩვენს მაყურებელს ავწიოთ წიგნი, რომ მათ კარგად მახსოვრო, რომ პირველი Harvard Business Review-ს პირველი გამოცემები საქართველოში და ასევე ვუთხრათ, სად შეიძენენ მას და რა ღირს? ლიტერატურას შეიძენენ იდეაში ყველა მაღაზიაში, ყველა წიგნის მაღაზიაში, მათ შორის იქნება ეს ბიბლუსის ქსელი, სანტა ესპერანსა თუ ნებისმიერი სხვა წიგნის მაღაზია, გავრცელებულია ყველგან. ღირს 19.90 თეთრი. ვფიქრობთ, ეს არის ძალიან ესეთი საშუალო ფასი, რაც შეიძლებოდა ამ წიგნისთვის ჰუმანური ფასი, იმის გათვალისწინებთ, რომ გადაც უფრო ძვირი ღირს, ასე ვთქვათ, ეს ლიტერატურა. მე ისევ ლილისთან გადავალ შეკითხვით თუნებას მომცემთ. თქვენ პირველმა გამოსცადეთ ეს წიგნი საკუთარ თავზე. მუშაობს თუ არა ის, ანუ გამოიწვია თუ არა რეალური გარდაქმნები თქვენში როგორც ლიდერში, როგორც მენეჯერში? გიპასუხებთ, მოდით გავსაუბროთ. თან ის დავუმატოთ, რომ თქვენ აბსოლუტურად სხვა სახის პროფესია გაქვთ, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, თქვენ ბრძანდების ფსიქოლოგიის დოქტორი და მე არ ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ ამჟამად რაიმე დიდ გუნდს მართავთ. გვიანბეთ ამის შესახებ რა ტიპის გარდაქმნები? კი, ასე უნდა მეთქვა, ზუსტად ამჟამად ნამდვილად არც ლიდერის ფუნქცია მაკისრია და არც მენეჯერის, თუმცა იცით რა, რომ გითხრათ რაღაც ესეთი დიდი გარდატეხა მოხდა ჩემში არა, უბრალოდ ეს ტექსტი, რომელიც ითარგმნა და ნამდვილად პირველად ჩემ თავში გავიეტარე, ნებისმიერი ტექსტი იძლევა თვითრეფლექსიის საშუალებას ერთი და გარემოზე დაკვირვების საშუალებას მეორე. რაც მომცამ პრინციპში მე ამ ტექსტთან მუშაობამ, მაგ თვალსაზრისით არის ის, რომ ჩემს გარშემო აღმოვაჩინე ადამიანები, რომლებიც ადრე ვერ ხედავდი, რომელსაც აქვთ ის უნარები, რომლებიც შეუძლიათ განავითარონ და მართლა კარგი ლიდერებად იქცნენ. და რასაც თვითონაც ვერ ხედავენ. აი ეს იყო თან ჩემში დიდი გარდატეხა ამ შემთხვევაში არ მომხდარა, უბრალოდ თავიდან და გადავიაზრე და სხვა მხრიდან შევხედე იმ ცოდნას, რომელიც უკვე მქონდა და მართლაც გავიმეორებ აუცილებლად, რაც ნათი ამ თქვა, ნებისმიერი სტუდენტისთვის და სტუდენტებსაც თავიდან ვანებოთ, ნებისმიერი ადამიანისთვის იქნება საკმაოდ საინტერესო ამ წიგნების წაკითხვა, იმიტომ რომ იძლევათ თვითდაკვირვების, საკუთარ თავზე მუშაობის და პიროვნული ზრდის და განვითარების საშუალებას ნამდვილად. დიდი მადლობა ნათია, ბოლო კითხვა უნდა დაგისვა, რა გეგმა გვაქვს სამომავლოდ, რა ტიპის მოლაპარაკება არის Harvard Business Review-სთან, როგორი თანმიმდევრობით გეგმავთ წიგნების გამოცემას და ვთქვათ მესამე კრებული, რომელზეც მე როგორც ვიცი ამჟამად მუშაობთ, რას შეეხება კონკრეტულად? მესამე კრებული არის უკვე საკუთარი თავის მართვა, რაზეც ლილი მუშაობს. რაზეც თქვი რომ მე მჭირდება? პირველი იქნება.
და მესამე კრებული ალბათ ივნისის ბოლოს გამოიცემა, რაც შეეხება დანარჩენ ჩვენს გეგმებს. Harvard Business Review-სთან გვაქვს, რა თქმა უნდა, ამავე სერიის წიგნებზე საუბარი და მოლაპარაკება. ერთ-ერთი იქნება კომუნიკაცია, რაზეც ვფიქრობთ, რომ გამოსცემთ და მეორე იქნება გუნდები. გარდა ამისა, Harvard Business Review-ს აქვს ასევე სხვა სერიებიც, რომელიც ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ქართველი მენეჯერებისთვის და ასევე სტუდენტებისთვის და უკვე სხვა ადამიანებისთვისაც. ეს არის მოკლე, ასე ვთქვათ, მოკლე წიგნები მენეჯმენტის, ინოვაციების და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მიმართულების შესახებ, ძალიან ესეთი სწრაფად წასაკითხი. წარმატებას გისურვებთ ამ სფეროში ბიზნეს ლიტერატურის გამოცემასა და მუშაობაში, რადგან მე როგორც მათ შორის გამოცემელი ზუსტად ვიცი რა სირთულებთან არის დაკავშირებული პოპულარიზაცია ისეთი რაღაცების არც თუ ისე პოპულარულია წიგნის სფეროში. ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო პარასკევს. მადლობა. მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის და იმ არაჩვეულებრივ შესაძლებლობისათვის, რომელიც ამ წიგნებს უკავშირდება და რა თქმა უნდა იმ მოპოვებული უფლებისათვის, რომლის გამოცემაც ამ ყველაფერს საქართველოში უკავშირდება. ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე შემდეგ პარასკევს აუცილებლად კიდევ შემოგვიერთდებიან წიგნის დროში. დღეს კი ვემშვიდობებით ნათია ლურსმანაშვილი, ფსიქოლოგიის დოქტორი და ლილი ხეჩუაშვილი მთარგმნელი იყვნენ ჩვენი სტუმრები. წინ მოკლე სარეკლამო პაუზა გვაქვს და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. Smartphone-ები ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია. შესაბამისად, რაც დრო გადის, სხვადასხვა ბრენდები თავიანთ smartphone-ებს იმაზე მეტ ფუნქციონალს ამატებენ, ვიდრე მანამდე ჰქონდათ, ან სულაც მოთხოვნილება არსებობდა ამ მიმართულებით. სულ ცოტა ხნის წინ Xiaomi-ის ბრენდმა სამი ახალი smartphone-ი წარმოადგინა, რომელიც მაღალ ხარისხთან ერთად დაბალ ბიუჯეტურიც არის. ამ მობილური ტელეფონების ნახვის საშუალება კი ზუმერის მაღაზიათა ქსელშია შესაძლებელი. აი რა მახასიათებლებით გამოირჩევა Xiaomi-ის ბრენდის smartphone-ები, ამაზე ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს სიუჟეტს და გაგვარკვევს ყველა დეტალში. სწორედ Xiaomi Mi Mix 2S-ის დამსახურებაა ის, რომ ალბათ ახლა თქვენ ვერც კი შეამჩნიეთ, რომ ეს კადრი არა ჩემი ოპერატორის პროფესიონალური კამერით, არამედ ამ ტელეფონით არის გადაღებული. კიდევ რა მახასიათებლებს გვთავაზობს Xiaomi Mi Mix 2S-ი, ამის გარკვევაში ზუმერის მაღაზიაში დაგვეხმარებიან. თუ გადაწყვეტთ, რომ დაბალ ბიუჯეტიანი და ამასთან მაღალი ხარისხის smartphone-ი შეიძინოთ, ბრენდი Xiaomi ზუსტად ერგება თქვენს გემოვნებას. ბრენდი ერთ smartphone-ში აერთიანებს ყველა იმ მახასიათებელს, რომლის გარეშეც 21 საუკუნის ადამიანი უბრალოდ წარმოუდგენელია. ბრენდმა სულ ცოტა ხნის წინ სამი ახალი Android სისტემაზე მომუშავე ტელეფონი წარუდგინა მსოფლიოს. სამივეს ნახვა კი ზუმერის მაღაზიათა ქსელში უკვე შესაძლებელია. მიმდინარე წლის ზაფხულს ზუმერი ბევრი სიახლეებით ხდება. კერძოდ smartphone-ების ბიზნესში წელს ზაფხულისთვის ძალიან ბევრი ახალი smartphone-ი დაანონსდა და გამოვიდა უკვე გაყიდვაში. პირველ რიგში მინდა შევეხო Mi Mix 2S. ეს არის ფლაგმანური smartphone-ი, მისი წინა მოდელის Mi Mix 2-ის გაუმჯობესებული ვერსია. კამერა აქვს ორმაგი კამერა, მხარდაჭერა აქვს ხელოვნური ინტელექტის ამასაც. Xiaomi Mi Mix 2S-თან ერთად მომხმარებელ ზუმერის ფილიალებში Xiaomi Redmi Note 5-ისა და Xiaomi Redmi S2-ის ნახვის შესაძლებლობა აქვს. ეს ორი მოდელი Xiaomi Mi Mix 2-ზე დაბალ ბიუჯეტიანია, თუმცა არანაკლები შესაძლებლობებით გამოირჩევა. აწყობის კარგი ხარისხი, ორი კამერა და ჟესტებით ნავიგაცია, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია ნავიგაციის ღილაკების გაქრობა და უკვე ამის შემდგომ smartphone-ის მიმიკების მართვა. ეს ის ფუნქციონალებია, რომლითაც Xiaomi Redmi Note 5 გამოირჩევა. Redmi Note 5 ეს არის საშუალოზე მაღალი კატეგორიის smartphone-ი. ამ smartphone-ის შეძენა მომხმარებელს დაახლოებით 700-800 ლარის ფარგლებში შეუძლია. ფუნქციონალი აქვს ძალიან კარგი, კამერა ამასაც ორმაგი კამერა აქვს. ჩიპსეტი უახლესი, მოკლედ რომ ვთქვათ, Mi Mix 2S აქვს ყველაზე უახლესი და ძლიერი ჩიპსეტი ამ ახალ smartphone-ებს შედარებით სუსტი, თუმცა ამ საფასო კატეგორიისთვის იდეალური. Xiaomi Redmi S2 ერთი თვის წინ გამოვიდა, თუმცა მოთხოვნა ამ ბრენდზე უკვე საკმარისად მაღალია.
მობილური ტელეფონის კამერის აპლიკაციაში გამოჩნდა 10 წამიანი ვიდეოს გადაღების რეჟიმი, რომელიც Instagram-ის აპლიკაციას პირდაპირ ერგება. ასევე დამატებითი აპლიკაციის გარეშეა შესაძლებელი ვიდეოს შენელებაც. Redmi S2 ეს შეიძლება ვთქვათ, რომ თავის საფასო კატეგორიისთვის ერთ-ერთი საუკეთესო smartphone-ია. Redmi Note 5-ის ერთ-ერთი დამახასიათებელი და სასიკეთო თვისება შეიძლება ჩავთვალოთ მისი ელემენტი 4000 მAh ამ ტელეფონის ბატარეა და შეიძლება ითქვას, რომ 2 დღე თავისუფლად შეუძლია იყოს მომხმარებელი სოციალურ ქსელშიც მოიხმაროს ტელეფონი სტანდარტულად მიიღოს ზარები. ბრენდი Xiaomi 2010 წელს გამოჩნდა პირველად მსოფლიო ბაზარზე. ამ 8 წლის განმავლობაში ბრენდმა მოახერხა და პოზიციონირება მაღალი ხარისხითა და დაბლ ბიუჯეტური smartphone-ის მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის საქართველოშიც მოახერხა. საინტერესოა ის, რომ ბრენდის smartphone-ები Foxconn-ის ქარხანაში Apple-ის ტელეფონებთან ერთად იწყობა, ასე რომ ამით მგონი უკვე ყველაფერი ნათქვამია. იმაზე დავარ რომ smartphone-ი განუყოფელი ნაწილია, რა ვიცი, ალბათ უმრავლესობის ადამიანის ცხოვრებაში ალბათ აღარ არის, თუმცა smartphone-ში შერჩევა ძალიან მნიშვნელოვანი არის, როცა შესაძლებლობა არის რომ ამდენს შორის აერჩიო საუკეთესო, ეს კიდევ ერთი პრიორიტეტი არის. ეთო მერებაშვილ ზუმერის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს მასპინძლობს საქმიანი დილის სტუდიაში და რით არის გამორჩეული ის მოდელი, რომელიც ახლა ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში გვიყვებოდა და აღმოაჩინეთ რომ არაჩვეულებრივად იღებს იმ ტელეფონითაც, რომელსაც ის წარმოგვიდგენდა ვიდრე თქვა ჩვენი ოპერატორების კამერები. ყოველთვის მიხარია ეთოს მასპინძლობა, ყოველთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ რაღაც ახალს გავიგებ, რაღაცაზე გული დამწყდება, მაგრამ მე შევესწრები ჩემსაზე დავრჩე, არ ვიცი, მაგრამ მინიმუმ ამრევს და მე წავა. მე მოვაკიდე სადღაც ერთ თვეში და ეს. ჩვენ დროს მოვასწრეთ ძალიან ბევრი კითხვის დასმა და ბევრი ინფორმაციის მიღება და მოდი ხა თავიდან დავიწყოთ. თავარი სიუჟეტი რეალურად დაწყებულია, რომელი ტელეფონი დილამშვიდობის ეთო არც გათქმევენ გამარჯობა. დილამშვიდობის მოგესალმებით, ვესალმები ჩვენს მაყურებელს. ანუ რომ დაიწყო სიუჟეტი? ეს არის Mi Mix 2S. ეს არის Xiaomi-ის ერთ-ერთი უახლესი მოდელი. გასულ კვირას კიდევ ერთი ახალი მოდელი წარმოგვიდგინა, რომელიც ჯერ გაყიდვაში არ არის გაშვებული, მაგრამ ეს მოკლედ ვთქვათ, რომ ეს არის უახლესი ფლაგმანი Xiaomi-ის. ესე იგი, თვითონ რომ კადრი ვნახეთ, რომ არის ფანტასტიკური გამოსახულება და ვიდეო გამოსახულება, თან არა მხოლოდ ფოტო გამოსახულება. ეხლა ტექნიკური პერსონალი ნუ რას ფიქრობს ამ ეთერ დროზე? შევიტქვევიტული რაც უნდა და უკეთესი. ანუ შეიძლება იგივე კამერა, მაგრამ პროფესიონალური კამერა კარგ ვიდეოს იღებს, მაგრამ სხვა არაფერი ფუნქცია არ აქვს. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? თანმიმდევრულად რომ მივყვოთ, თვითონ ამ ტელეფონზე, მოკლედ, ეს არის Xiaomi-ის ფლაგმანური ხაზის Mi Mix-ის განვითარება. წინა მოდელი იყო Mi Mix 2, ეს არის Mi Mix 2S-ი და აპგრეიდებული ვერსია, ასე რომ ვთქვათ. ამ ტელეფონში არის თავმოყრილი ყველა ის ფუნქციონალი, რაც შეიძლება თანამედროვე ადამიანმა ვინატროთ იყოს ჩვენს ძალიან კარგ smartphone-ში. თავდაპირველად თქვენც აღნიშნეთ, მოკლედ, რომ აქვს გადასარევი კამერა. ორმაგი კამერა არის თანამედროვე smartphone-ების ტრენდი. აქვს ხელოვნური ინტელექტის მხარდაჭერა, რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ ავტომატურ რეჟიმში ეძებს გადასაღებ ობიექტს, ასწორებს ფილტრებს, აყენებს რეჟიმს და ოპტიმალურად უკეთეს კარგ კადრს იღებს, რამდენადაც შეიძლება და გადაგვეღო. ჩვენზე უკეთესი კადრი შეიძლება დაიჭიროს. ტექნიკურ მახასიათებლებს რაც შეეხება, აქვს ორმაგი 12 მეგაპიქსელიანი კამერა 12-12-ზე. და ნუ ბატარეა ყოველთავად ტკივილი. ან ბატარეა ამ შემთხვევაში გაუმჯობესებულია ერთი დღის მანძილზე. თავისუფლად. თუმცა თვითონ ეს Xiaomi ან პრეფერენციებს, მომხმარების პრეფერენციებს ძალიან კარგად დებს ხოლმე smartphone-ებში. თვითონ ახლა ეს კონკრეტულად ეს მოდელი, ამ მოდელში თავმოყრილია ყველაფერი, რომ ახლა ხო ცოტა რთულია რომ ყველაფერი. აი საოპერაციო სისტემების გარდა შეგიძლია თქვა რომ ბრენდი ამ შემთხვევაში Xiaomi საოპერაციოს გარდა აქცენტირებას აკეთებს ბატარეაზე და კამერაზე.
საოპერაციოსთან ერთად ცხადია. კი. ახლა მაგალითად აი ამ მოდელში არის უახლესი Snapdragon-ის ჩიპსეტი, მოთავსებული 855, მოკლედ ცოტა ტექნიკური ის არის, მაგრამ ძალიან კარგი და ძვირადღირებული ჩიპსეტია. ერთ-ერთი უახლესი არის ბაზარზე. ვერ გავიგეგრას ნიშნავს, მაგრამ ან წარმადობა, ტელეფონის წარმადობა რო არ ეგრეთ წოდებული გაჭედვები რო არ ქონდეს და ასე შემდეგ ძალიან სწრაფად იმუშავებს და მოკლედ ჩვენი ერთგული პარტნიორი იქნება დღის მანძილზე ბევრ რამეში დაგვეხმარება. თვითონ ახლა Xiaomi-ს რაც შეეხება, როგორც აღვნიშნე, სხვადასხვა პრეფერენციები, მომხმარებელს სხვადასხვა პრეფერენციები გვაქვს, ვის ჭირდება დიდი ბატარეა, ვის ჭირდება კარგი კამერა. ამის მიხედვით ახლა თვითონ Xiaomi-ს ბრენდზე რო ვისაუბროთ, ხომ ამ ბრენდის ესე რომ ვთქვათ კრედო არის მომხმარებელს მიაწოდოს მაღალი ხარისხის smartphone-ები ბიუჯეტურ ფასად. ამის ხარჯზე ერთ-ერთი ის არის რომ თვითონ მომხმარებელს კონკრეტულ პრეფერენციებს ერგება. ეხლა აქ გვაქვს წარმოდგენილი ორი smartphone-ი, ეს არის Redmi Note 5, ეხლა ამ smartphone-ის ერთ-ერთი დიდი პლუსი არის ის რომ აქვს 4000 mAh-იანი ელემენტი. ეს იმას ნიშნავს, რომ ორი დღის მანძილზე შეგვიძლია ძალიან მშვიდად ვიყოთ. ანუ გამოვიყენოთ სოციალური ქსელები, ვრეკოთ, ვაკეთოთ ყველა ის რუტინული, კი, ყველა ის ყოველდღიური რუტინა, რასაც ჩვენ ტელეფონზე ვაკეთებთ და ორი დღის მანძილზე ვიყოთ მშვიდად და არ ვეძებოთ დენის წყარო ან გარეთ ამტენი, რომ ვიპოვოთ სადმე. და ის ანუ ამ იმას და ფასიც შესაბამისად ძალიან შეღავათიანია სხვა. კი, ანუ დაახლოებით 600 ლარიდან იწყება ამ smartphone-ის ფასი. რაც შეეხება უკვე ეს არის Redmi S2. ამ ტელეფონში არის მაქსიმალურად თავმოყრილი კამერის სიკეთეები. ეს კიდევ უფრო ბიუჯეტური smartphone-ია. Note 5-ზე ქვედა კატეგორიაში, ქვედა საფასო კატეგორიაშია. ამ შემთხვევაში გვაქვს ორმაგი კამერა. ამ ტელეფონს აქვს სახის ამოცნობის სკანერი, რაც ამ საფასო კატეგორიაში ფაქტურად წარმოუდგენელიც არის, ანუ ეს კოდირებისთვის ტელეფონი. კი, ბლოკა სახის ამახსოვრებელი სახის. შენ სახით იმაჩრება მე განბლოკოს აკეთებს. თვითონ კამერას რაც შეეხება, გვაქვს 10 წამიანი ვიდეოების გადაღების ფუნქცია, slow motion კადრი. ეს შეიძლება ითქვას თავისი ფასიდან გამომდინარე არის მორგებული ახალგაზრდებზე, ანუ სტუდენტებზე და ცოტა უფრო ქვედა ასაკობრივ კატეგორიაზე, იმიტომ რომ კამერაში ყველა ის ფუნქციონალია ჩადებული, რაც მაგალითად სოციალური ქსელებისთვის, კერძოდ Instagram-ის სუმერის ყველა ტელეფონში ჩვენი ფოტო უნდა იყოს. ყველა ჩვენი საერთო ფოტო იქნება ახალი ფლაგმანიდან გადაღებული. მოვა ამრევს და ამრევს მე მაინც შენ ტელეფონზე ვრჩევი. კიდე რა გვაქვს სიკეთე? მოკლედ სიკეთეები მოკლედ ამ სამივე ტელეფონს ძალიან ბევრი აქვს. აი Xiaomi-ის IPO-ს ამბავი სიმართლეა? კი. გასულ კვირას დაანონსდა, რომ ჰონკონგის საფონდო ბირჟაზე გაიტანენ აქციებს ივლისის თვეში დაახლოებით. მოკლედ ჩვენ მაყურებლებს მაგის გამო ჩვენი მაყურებელი თავს არ მოიკლავს, რომ ეს თუ IPO-ზე გავა მაგის გამო. თვითონ კომპანიის სიკეთეებზე რო ვისაუბროთ, ხომ საკმაოდ ის არის 2010 წელს დაფუძნდა ეს კომპანია და ამ 8 წლის მანძილზე ყველაზე სწრაფად განვითარებად ბიზნესში თავისი ესეთი ადგილი დაიკავა ხუთეულში შედის, უკვე smartphone-ების მწარმოებელ ხუთეულში შედის. დღევანდელი ღირებულება IPO-ზე გასვლის წინ არის 70, დაახლოებით 70 მილიარდი აშშ დოლარი და IPO-ზე გასვლის შემდეგ ვარაუდობენ, რომ 100 მილიარდ დოლარს ასწდება. თვითონ უშუალოდ მოთხოვნას ხარო გავუსვათ ხაზი, რამდენად კარგი და მოთხოვნადი smartphone-ია მსოფლიო ბაზარზე. თავდაპირველად ეს smartphone-ები იწყებოდა Foxconn-ის ქარხანაში, ეს იგივე ქარხანა
სადაც Apple-ის smartphone-ები იწარმოება. თუმცა გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე, ბოლო წლებში დაამატეს სხვადასხვა ქარხნები და მარტო მიმდინარე წელს 2018 წლის მარტში 3 ახალი ქარხნის მშენებლობა დაიწყეს. იმიტომ რომ პრეფერენციები იცვლება. წინაპარში ახალი მოდელით შესთავაზეს და ერთ-ერთი ის არის საქართველოს შედის ველოდებით მას. მინოუთვა სავარაუდოდ 1 თვის შემდეგ უკვე იქნება ხელმისაწვდომი. გელოდები ჩვენს თეთრ დროებს საოცრებას კიდე მოიტანს სეთო მერაბაშვილი ზუმერის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო დილისთვის. ძალიან მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ ელენე კვანჭილაშვილს დავიბრუნებთ და ზურაბ ჯაფარიძეც იქნება ჩვენთან ერთად. ზურაბს დაბრუნება არ ჭირდება, უბრალოდ დიდი ხანი არ ყოფილა, თორე სულ ჩვენთან არის. გიორგიმ დაანონსა და თავში ვიტყვი რომ ელენე შემოგვერთა და ზურაბ ჯაფარიძეც უკვე საქმიანი დილის სტუდიაში და დავიწყებ საუბარს იმ ერთ-ერთი ბოლო სიახლით, რომელსაც გადაცემის დასაწყისშიც უკვე აღვნიშნეთ. ვადა გადაცილებულ ცეცხლებზე ჯარიმა საურავების ოდენობის ცვლილება გულისხმობს. ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტია, რომელიც პარლამენტში უკვე ინიცირებულია. მართალია ეს ბოლოა და სინამდვილეში ზღვაში წვეთია, ძალიან ბევრი სასაუბროა მიმართულებით დაგროვილი. ძალიან ოპტიმისტური შესავალი გააკეთა ბოლო. მე თავი და ბოლო ვერ გავუკეთა. ეს ბოლო სიახლეა, რომელიც ეს საკანონმდებლო ორგანოსთან დიალოგში დაფიქსირდა, თორე ისე სოციალური ქსელებით, რაღაცა ტელეხიდებით და ასე შემდეგ ბევრი ითქვა და ამ ბევრის ჯამზე დავიწყებ. პირველი კითხვა, სანამ ელენეც დღევანდელი ანალიტიკის ეთერის დაანონსებაში და თავის ხიდებს გააკეთებს, აი ამ ყველაფრიდან რა მიზანი დაინახეთ თქვენ? მე მგონი რაღაც საარჩევნო კამპანიის რეჟიმში არის ადამიანებს, ხო ფინანსთა მინისტრს გულისხმობ, ანუ რას უპირებენ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩვენს არ გამორიცხავ რაღაც საპრეზიდენტო კანდიდატი იყოს, ან რაღაც გადანაცვლება იყოს და ეგ სადღაც ვაგანცავ, ხო მაჩვენე ჩემი კონკურენტი იყოს, იმიტომ რომ რასაც უსმენ ძალიან ჰიპერაქტიულია, დიდი ხანია თანამდებობის განმავლობაში, ამიტომ მე დავეთანხმები გიგოს, არანაირი ბოლო ეგ არ მგონია იყოს და მით უმეტეს თუ საპრეზიდენტო კანდიდატობას აპირებს ალბათ თელი კამპანიის ან ოქტომბრამდე მაინც გაგრძელდება ეგეთი ინიციატივები და ყველა შესაძლო წყაროში არის ძირითადად დაპირებებს გასცემენ იდეებს და ამ შემთხვევაში დადასტურება ხდება ეგრევე, ანუ მოქმედებაში მოდის ყველა ის სურვილი, რაც მოვისმინეთ. ჯამში თუ ნახავთ რაზეც ლაპარაკობს, ანუ უდიდესი ნაწილი ეხება ფინანსურ ინსტიტუტებს და საბანკო სფეროს. და ეს გონია რომ არის გამოძახილი იმისი, რომ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილში არის აგრესია საბანკო სექტორის მიმართ და ბანკების მიმართ, სხვილი ბანკების მიმართ და ამაზე თამაშობს ახლა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის დაწყებული არის სააკაშვილი, ნათელაშვილი და ბახტაძისაც. უბრალოდ ახლა სააკაშვილი თუ პირდაპირ იძახის რაღაცა სრულად რაღაც არ ვიცი მე სრულად გიჟური იდეებს რომ რაღაცა იმებს დავაბრუნდა და დავაფინანსებ და ეგეთ რაღაცებს ეს რაღაცა თითქოს რაციონალურ ჩარჩოებში ხდება თუმცა ჩემი აზრით ინიციატივის უდიდესი ნაწილი არის დამაზიანებელი ეკონომიკისთვის ნუ იდეაში მე რაც მომეწონა იყო ერთადერთი ავტომატიზაცია რომ გააკეთა ამ დღეს დაბრუნების რაც გონია რომ ძალიან კარგი რაღაცა არის მართლა ობიექტურად კარგი რაღაცა არის თუ მართლა ეგრე იყო ვიდრე დაიწყდა საბანკო სექტორს რაც შეეხება პაკეტში რო ავიღოთ იმიტომ რომ ეს ახლა თქვენ რაც ვთქვით ეს ცალკე აღებული ერთ რომ რაღაც ბევრი სხვადასხვა რაღაცა არის ჯამში მაგ ინიციატივების შედეგი თუ ეგრე განხორციელდა, იქნება ის რომ ერთი რომ ადამიანებს გაუჭირდებათ ცეცხლების აღება და მათ შორის განმადებების გაკეთება. რაც ნიშნავს ზოგადად დაკრედიტება ეკონომიკის შემცირება, რაც ნიშნავს გავლენას მოახდენს ზოგადად ეკონომიკის დაზეც. ფინანსურ ნაწილში რო შევხედოთ ფინანსურ სექტორის ნაწილში ეს რეგულაციები, ეს ტიპის რეგულაციები იდეაში ხელშეუშლის პატარა ახალ მოთამაშეებს შესვლას ამ ბაზარზე და პირიქით გააძლიერებს არსებულ მსხვილ მოთამაშეებს, ანუ პირიქით ეფექტი ექნება ადამიანებს ხშირად მათ შორის წერენ ხოლმე გონიათ რომ ეხლა ამ რეგულაციებით რაღაცა არის დიდ ბანკებს რაღაცა პრობლემები შეექმნა სინამდვილეში რეგულაციების შედეგი ყოველთვის არის ხოლმე ეს რომ პატარებისთვის ხდება რთული ამ ბაზარის შესვა და ისინი კიდევ უფრო იძლიერებენ თავიანთ ოლიგოპოლიურ ან რა ვიცი თუ მონოპოლისტები არიან რაღაც სექტორებში საქართველოში ნაკლებად მაგრამ მაინც ამ პოზიციებზე პირიქით უფრო მეტ მოგებას ნახულობენ მე და მე ისევე წრეზე იწყება რომ აი ამათმა ბევრი მოგება ვნახეს და იქნებ კიდე დავარეგულიროთ და ყოველი შემდეგი რეგულაცია გულისხმობს რომ მათ აქვთ იმდენი რესურსი რომ ამ რეგულაციებთან დაკავშირებული ხარჯები გაწეონ და პატარებს ეგ რესურსი არ აქვს და ამიტომ პატარები კვდებიან. ანუ ფინანსურ სექტორში იქნება ეკონომიკის ნაწილი როგორც ის არის, ანუ დაკრედიტების შემცირების გამო შემეძლეს დაარტყავს, ცალსახად დაარტყავს ეკონომიკურ ზრდას და გარდა მაგისა, ანუ რაღაცა ნაწილში შავ ბაზარზეც გადავა, რაღაცა ტიპის ოპერაციები, რაღაც ნაწილი რეგულაციების გამო. შედეგი საბოლოო ჯამში, კარგი შედეგი ამას არანაირად არ ექნება. ანუ ეს რაღაც საუბარი იმაზე, რომ ეს რაღაც შეამცირებს რაღაც ჭარბვალიანობას რაღაცებს, ეს ყოველთვის ჩემს არის ზღაპრები და საერთოდ ამ გონია, რომ ეს
მთავრობის საზრუნავი იყოს ზოგადად ადამიანები ვინამდე ვალს აიღებს ადამიანების საქმეა ეს და საბოლოო ჯამში ბაზარი მაგის არსებობს ფინანსური ინსტიტუტები და ადამიანებისაც ესხება უნდა ფულის ან განმავლობის გაკეთება რაღაცა თვითონ ერთმანეთში რაღაცნაირად ამას არეგულირებენ. ცოტა ისე რომ შევხედოთ როგორც ეროვნული ბანკი და ფინანსთა სამინისტროც უყურებს რომ აი ფინანსური სტაბილურობისთვის ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ აი სისტემის მდგრადობას შეიძლება რომ ამან რაიმე ფორმით ხელი პირიქით შეუშალოს და აი რაღაც ესეთი დრამატული სისტემის მდგრადობაზე საუბრობთ ჩემს ზოგადად გაუგებარია ფინანსური სისტემა საქართველოში ძალიან მდგრადი. ანუ არანაირი საფრთხე და მათ შორის რაც გადაიტანა ქართულმა ფინანსურმა სისტემამ დაწყებული თუნდაც რუსეთიდან დაწყებული რაღაც ემბარგოებით რაც ეკონომიკას დარტყმები ქონდა თავის 2008 წლის ომი და თავის სოფლიო ფინანსურ-ეკონომიკური კრიზისი და ამ ყველაფერს და მათ შორის ეხლა ბოლო წლებში რაც ხდებოდა ლარის გაუფასურება გამოწეული მათ შორის საგარეო მნიშვნელოვანი ფაქტორი ამას ყველაფერს ქართულმა ფინანსურმა სისტემამ გაუძლო ძალიან კარგად. ძალიან კარგად არ არანაირი საფრთხეს გარკვეულა ჩამოშლის. ყველა ეს საერთაშორისო ორგანიზაციაც რომელიც რაღაც კუთხით ჩვენი მხარდამჭერია ხო ანუ სოფლიო ბანკი საერთაშორისო სავალუტო ფონდი და ასე შემდეგ ყველას მესიჯ ბოქსი ესე რომ ვთქვათ არის ერთი და იგივე ისინი ამბობენ რომ დღეს სისტემას პრობლემა არ აქვს მაგრამ ხვალ შეიძლება შეექმნას და ამიტომ ეს რეგულირებების კასკადი არის აუცილებელი ანუ დაახლოებით ასეთი არის მე ავხსნი მაგათი ლოგიკა ჩემს რა ჩემს ფუნდამენტური პრობლემა არის მიდგომაში ფუნდამენტურ საკითხთან მიდგომაში ანუ თუ ჩვენ ესე შეხედავთ ადამიანები ვალებს იღებენ და ეს ვალები შეიძლება პრობლემა გახდეს აქედან გამოსავალი ის კი რომ ადამიანებს არ მიცეთ ვალის აღების საშუალება გამოსავალი არის ის რომ ეკონომიკა რაც შეიძლება სწრაფად გაიზარდოს და ამ ადამიანებს გაუჩნდეთ შემოსავალი რომ ვალის გასწრობის პრობლემა არ ქონდეს ანუ მე ცხოვრების განმავლობაში ხა მაგ მეოთხე ვალი აღებული და იდეაში არც ერთხელ გასწრობის პრობლემა არ ქონდა სწორედ იმის გამო რომ სულ მქონდა შემოსავალი სულ მუშაობ თუ არ მქონია ჩავარდა ცხოვრების განმავლობაში და არ მქონია ანუ რატო არის ვალი ზოგადად ვალი კი არის პრობლემა არის შემოსავლების არ ქონა ხო ანუ აქ არის ჩემი აზრით თავად თუმცა IMF-ის გადმოსახედიდან ისინი ხო ეკონომიკა ცოტა ანუ იმათ უნდათ რომ ყველაფერი დაინახონ ანუ მათ ურჩევნიათ რომ მთელი ეს ბრუნვა იყოს მათ შორის სხვილი ბანკებში და ჩანდეს ეს ყველაფერი და მათთვის იყოს გამჭირვალე იმიტომ მე უფრო გაცილებით ადვილი სამართავი არის მათი გადმოსახედიდან ვიდრე ისო ეს პატარ-პატარა ვიღაცები იყვნენ და რაღაცებს ისინი ვერ ხედავდნენ ეს დაახლოებით აი იცი როგორი რაღაცა არის აი მუშიპუს რო ითვლიან და მაგალითად ხო სოფელში რომ დედამშვილი გააგზავნა ჭიდან წყალი მოიტანა ის ხო მუშიპუში არ ითვლება ხო ანუ რაღაცები არის რაც იქ არიან გარიშება და არ ჩანს უბრალოდ და მაგიტომაც ითვლება რომ მუშიპუ არ არის თქვა მაგაზე კარგი არ მოუგონიათ მაგრამ არ არის ზუსტი საზომიერებელი ეკონომიკით ესე არის ისინიც ახლა ამას აი ესეთ ტიპის ოპერაციებს ესე უყურებ რომ სადღაც რაღაცები რო ხდება მათ შორის რაღაც კერძო გარემო რაღაცები თუ არ ჩანს და ვერ ხედავენ ურჩენიათ რომ ისინი დარეგულირდეს და საერთოდ არ იყოს და ეს რაღაცები გადმოვიდეს რაც გადმოვა სხვილი ბანკების იმაში მათთვის იყოს უფრო დასანახი მთელი სურათი ეს არის ეშმადი გამოსახება გაიხსნება კიდეც აი ის მთელი რაღაც გათეთრდება ეკონომიკა თუ რაღაცა მიდგომაც რომელიც რაღაცნაირად არ გამოჩნდება მაგრამ თუ ეროვნული ბანკის გადმოსახედიდან შევხედავთ რასაც ისინი ხედავენ რეალურად იგივე ბანკებთან დაკავშირებით ისინი ამბობენ რომ ტალღისებურად ხდება რეალურად კრიზისების შექმნა როდესაც ბევრი სესხის აღება მოხდა და დაფარვისათვის რაღაცა ვადები და პერიოდები დგება და ამბობენ რომ ურჩევიათ რომ ეხა რეალურად გაასწორონ ეს მრუდი რომელიც ძალიან ცვლადი არის და ამ ცვლილებებით რეალურად ცოტათი პრობლემები შექმნას მაგრამ სამომავლოდ რაღაცა 2-3 და კიდევ უფრო მეტი წლის პერსპექტივაში თავიდან აერიდონ რყევები ამ შემთხვევაში რამდენად არის წონიანი არგუმენტი იგივე ჩემს თან მეც არ ვთქვი რატო არის თუნდაც იგივე ის რყევები ან თუნდაც იგივე ტალღები რო იყოს მაგ შემთხვევაში მაგის გასწორების გზა არის ეკონომიკის და ამ ადამიანებს უნდა ქონდეს შემოსავალი და რანაირ პრობლემები აღარ შეიქმნება გადახდის თუ იციან რომ ეკონომიკის ზრდის სასურველი ვთქვათ მაჩვენებელი ვერ დგება ეხა ხო პირიქით გააუარესებენ ამით მდგომარეობას ანუ ეხა ამ რეგულაციები მაგალითად შემცირება ეკონომიკის და ყველა შემთხვევაში ეს გავლენას მოაქვს ეხა უბრალოდ გონია რომ აქვთ რაც ჰაიპი აქვთ ანუ რაღაც ის აქვთ პოზიტიური ის აქვთ რაღაცა მოლოდინები იმის გამო რომ ბოლო თვეში მართლა კარგი ის ქონდა ზრდა ამან შეიძლება გააჩინა განცდა რომ რაღაცა კარგ რეცეპტზე შევდექით და ეხა ეკონომიკა გაიზრდება და მოდი ეხა რაღაცები შეგვიძლია ერთი ბანკი გაიყიდა ნასყიდობა შედგა კი რომ დავინგერი ისეთი ნიეომა დაკარა არც მინდა მაგ кейსის გახსენება იმიტომ რომ ყველა მიცის ჩემი დამოკიდებულება მაგ кейსის მიმართ ოკეი კითხვა ზურასთან და ელენე შენთანაც იდეაში ნახე ხო ვარ თვლით რომ აი ამ ემოციურ ფონზე დავარქვა წინასაარჩევნო ნებისმიერი სხვა მამუკა ბახტაძიდან გამომდინარე შემდგომ ერთვება ცოტა გვიან პირველი ვიცე-პრემიერი და ცდილობს ამის რაღაცა ფორმით მაინც თავმოყრას და ხო არ იყო ეს ერთგვარად კიდევ ერთი მცდელობა მისი მხრიდან ეგრეთ წოდებული საკრედიტო ფონდის თემა, იმიტომ რომ ძალიან ემოციურია ეროვნული ბანკის ბანკოვე ფინანსთა მინისტრის თემები, მე რჩება ქუმციშვილი ამ იდეით. ეს იდეა თავისთავად ეხლაც მინდა რომ შევაფასოთ.
როგორ უყურებთ, იმიტომ რომ მე არ ვიცი ზურას მოსაზრება პირადად ამ თემაზე. არც მე. და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის ეს თემა და ამით ხوار მოუყარა, ხوار ფიქრობ თავი ქუმსიშვილმა ერთგვარ აი ამ ყველაფერსაც იყო SM-ის ვეხმარებით, მოდი ახლა ეს გავაკეთოთ და ის. ხო, არა, ეგეც მე მგონი პირველი SM-ზე არ ვარ რაღაც სტარტაპების დაფინანსება რაღაცებზე, ხო, ბახტაძის გაჟღერებულობა. არ მე განცდამაკ უცხელი რო იყო, ხო, მაგით დაიწყო. უცხელი რო მე განცდამაკ რო თვითონ ამ ფინანსთა მინისტრს თვეების წინ მიცემული აქვს რაღაცა სრული კალბრაში. მაგით ვთქვი რომ რაღაც გონია რომ საარჩევნო კამპანიის რეჟიმი შეგვიტყო. მარტო ეგ მაგრამ დაიწყო ლაპარაკი და ლაივებს თავდა Facebook-ზე მათ შორის მკითხები დაუსვით, რაღაცებზე პასუხობდა, რაღაცებზე არ ვიპასუხებ, მაგრამ ანუ სრული კალბრაში გამოდის და ერთპიროვნულად რაღაცებს ლაპარაკობს, მათ შორის შემთხვევაში ბევრი ისეთი რაღაცები აქვს ნალაპარაკები, რაც მაგალითად კვირიკაშვილის კომენტარი არ გავუკეთებია. ხო, ეს კაცი თვეების განმავლობაში რაღაც ინიციატივებს ასახელებს ისე რომ პრემიერის არც კი ეხება საერთოდ ხო შემოთავაზებულს მაისფას რომ ეს რაღაცა მომწოს მნიშვნელოვანია ფინანსთა მინისტრმა. ანუ არაფერი ეგეთი მაგიტო მგონია მაგან გამიჩნდა განცდა რომ თითქოს მიცემული აქვს თავისუფლება რომ რაღაცა საარჩევნო კამპანიის რეჟიმში რაც უნდა ის ილაპარაკოს პრინციპში უბრალოდ რაღაცა მიმართულება აქვს მიცემული ის რომ მომგებიანი თემა არის ეხა ფინანსურ სექტორზე თუ ვილაპარაკებთ და ხალხს დავანახებთ რომ განცდას გაუჩენთ რომ ჩვენ ეხა რაღაცა მსხვილ ბანკებს რაღაცა ჩარჩოებში რაც ახსენე მნიშვნელოვნად ეს არის რაღაც პოლიტიკური დერბი, იმიტომ რომ იცოდნენ კი, შიდა ამბობს. ნაციონალებმა იცოდნენ ამ შემთხვევაში ოცნების წარმომადგენლებმა, რომ ან სააკაშვილი მოკლედ დასწრებაზე წავიდა ბანკების დამონათება. ეს ფაქტი იყო. კი, და მათ შორის ვინ უფრო საშინელ რაღაცებს ის ეგეც არის, ხო? სააკაშვილმა ბავშვების ჭამაზე მე მგონი არ მივდგაროთ ჯერჯერობით. არა, არა, ნუ ისინი არ ვიცი ნახეთ თუ არა, მაგრამ ისინი ოფიციალ სერტიფიკატებს ბეჭდავენ. ანუ ვალი თუ გაქვს აგებული, შემიძლია მიხვიდე უთხრა რომ ცუდი ვალი მაქვს აგებული და რაღაც სერტიფიკატს გაზრდებენ და გეუბნებიან რომ ჩვენ რომ მოვა ხელისუფლების შემოდგომაზე, რაღაც შენ ვარს 2 წელი რაღაცა მორატორიუმი იქნება არ გადაიხდი და 2 წლის მერე 1.65-ით ხო და მართლა დაბეჭდილი აქვს ესეთი რაღაცა კლიპები აქვს გადაღებული და Facebook-ზე დასპონსორებული და ატრიალებული. იცი რა მაინტერესებს ხო საკრედიტოზეც გითხარი ხო არ მე ხო იცი ეგეთი რაღაცები არ მე ზოგადად ბიუჯეტის ხარჯი რაღაცების დაზღვევა და რაღაცა არა ვარ ეგეთი რაღაცების მოხდა არ მგონია სწორი ანუ მინიმუმ რაც მოხდება ანუ ერთი არის რომ ჩემს არასწორია და არ არის მორალური საქციელი რომ გადასახადის გასახდელების ხარჯი რაღაცები დაუზღვიო და მაგის შინაარსი აბოლოჯამში ეგ არის და მეორე მხრივ გონია რომ თვითონ ფინანსურ ინსტიტუტებს რაღაც თავხედობისკენ უბიძგებს ანუ იმის გამო რაღაცა რისკები დაზღვეული იქნება მათი ქცევა შეიძლება და არ იქნება სწორი და ეგ არ გონია და კიდე უფრო რაღაცა სარისკო რაღაცა გონია რომ კიდე უფრო შემმეტი პრობლემა მესამეა კიდე რაც უფრო ჩვენ მიმართულებას ამ შემთხვევაში ზურადან არა რახან პოლიტიკოსია ცოტა ისე გვამყოფებს იდეის შეფასება გვიწევს და არა რაღაცა დაწერილის ან გაწერილის ან ნორმატიული აქტი აი როგორც აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრ მიმართულებას მოიცავს ახალგაზრდების ცალკე, სტუდენტების ცალკე, ქალების ცალკე და ანუ ბევრ რაღაცას აერთიანებს. მაგრამ ჯერ ვერ ნახეთ. თან ზადაგზა ბევრი რაღაცების სამდეში ეროვნული ბანკის თემები არის და ფინანსამისტრი გამოდის და ლაპარაკობს. პირდაპირ აჩვენებს რომ რა ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა ანუ ისეთ რაღაცებს ლაპარაკობს, რაც იმათი კომპეტენცია და იქიდან კომენტარიც კი არ არის ხომ. ანუ ხო შეიძლება ეროვნული ბანკი გამოვიდა და თქვას რომ მოგწოს ფინანსამისტრის ეს იდეა და ვაპირეთო ანუ კომენტარიც კი არის რაღაცა მოცემულობა თვითრება რომ რახან ფინანსთა მინისტრი ამ ინიციატივით გამოდის ეროვნული ბანკი ამ რაღაცებს გააკეთებს. იცი რა მაინტერესებს რატომ არის ყველა არჩევნების დროს რატომ არის სატყუარა ეს უფასო ფული იპოთეკით დაზარალებულები ეხლა ის რაღაც სერტიფიკატები რომლებითაც ფული ჩამოგეწერება ანუ ეს არის სიღარიბის გამოძახილია რაღაც სხვაც ხო ხდება ანუ ეს ხო უკვე რაღაც 21 საუკუნეა ხო რაღაც გადმოდინებებენ ყველა ფერი ხო არ არის გარშემო ჩაკეტილი ეს ინფორმაციები რომ ვერ მივიღოთ აი რატო არ მოდის ეს გაჭირვების ამბავი არის ჩემ ზოგადად გაჭირებულ ქვეყნებს ახასიათებთ რომ მოსახლეობას ფული ჭირდებათ რაღაცები რომ გააკეთო მარტივი რაღაცები და ამის გამო ადამიანები მიმართავენ სხვადასხვა სესხების გზებს ხო მათ შორის ადამიანები რისკავენ ხა იგივე აზარტულ თამაშები და რაღაც რო არიან დაკავებული მაგის ის რომ სწრაფად უნდათ რაღაცა იქნება ანუ ის სესხებს უცებს რაღაც დადებდა იქნება რაღაცა მოიგო იმიტომ რაღაცაში ჭირდება მაგის ის არის და ნუ ეს აჩენს მე იმას რომ მართლა დიდი რაოდენობა ადამიანების რომლებსაც რაღაც სესხები აქვთ ფინანსური ინსტიტუტებიდან მე არ უყვართ ეს ფინანსური ინსტიტუტები აგინებენ და ნუ ძალიან ჩვენ ხა გიჩის მაგალითი ხა ჩვენ ხშირ შემთხვევაში ძალიან არაპოპულარ რაღაცებს ვიძახით ხოლმე მაგის გამო გვაგინებენ ხოლმე და ბევრი გვაგინებს ამ ქვეყანაში და ბანკებზე მაგალითად ერთხელ აი სადაზღვეო სისტემაზე დაგროვებით იმას საპენსიო სისტემაზე ბოდიში ჩვენ რო გავაკეთეთ ერთხელ ბრიფინგი სადაც მე ვთქვი რომ ეს არის საბოლოო ჯამში გამოდი იმის გამო რომ მსხვილი ბანკების მმართველები და მფლობელები
ღიად გამოდიოდნენ და იცავდნენ ამ სისტემას, გამოვიდა თქვი რომ ჩვეულებრივ ალიანსია მეთქი მთავრობასა და ამ ბანკებს შორის, იმიტომ იმათაც აწყობდა, ამათაც აწყობს ეგეთი დაგეგმვის ეს ბრიფინგი რო ჩავატარეთ, არასოდეს არ მithქვავს ეს ეთერში, მაშინ აღმოჩნდა რომ ამ ქვეყანაში არსებობს ადამიანების დიდი ნაწილი, რომელსაც ჩვენ კი ვეზიზღებთ, მაგრამ თურმე არსებობს ჩვენზე უფრო საზიზღარი ჯგუფი, როგორც არის ბანკები, კი? აუ ჩვენ სამ ბრიფინგს, ჩვენ გვაშერდა, თან ჩვენ გვაგინებდნენ, მაგრამ თან იზახდნენ, რომ ეხლა ხომ მართლები არიან, მაგრამ იმათი და იმათ უფრო აგინებდნენ და გასაგები გახდა რომ თურმე ჩვენზე უფრო ეზიზღებათ ვიღაცები ამ ქვეყანაში, ანუ აგრესია არის და პოლიტიკოსები ეხლა ამ იმაზე აგრესიაზე ტალღას ცდილობენ, ამ ტალღას მოაჭდნენ რა. მაგრამ ფაქტი არის, რომ ეს არის სექტორი, რომელიც აი ეს დიდი ბანკები არიან ძალიან გამჭვირვალეები, იმიტომ რომ საფონდო ბირჟაზე არიან გასულები და რეალურად ანუ ყველანაირი მათ შესახებ ანუ ეს რიცხვებით სტატისტიკა არის ხელმისაწვდომი. სხვა ბიზნესები ესე არ არის, ისინი არიან უფრო დახურულები, ხო? ანუ ეხლა იგივე რამდენჯერ ვთქვით, ხო? ანუ და ესეც იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ აი რამხელა მოგება. მე მithქვავს მაგაზეც რომ ანუ საქართველოს ბანკებს აქვთ შემოსავლების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც არის ჩვეულებრივი, ჩემი აზრით სამართლიანი ოპერაციიდან მიღებული, ისინი ფულს ასესხებენ, ასე ეს არის ბანკების საქმე, ფინანსური ინსტიტუტის საქმე, რომ ფული აიღოს, გაასესხოს რაღაც. გასაგები არის რაღაცები, რაზეც ჩემი აზრით რაღაც ფული, რომელიც მათ ჩემი აზრით უსამართლოდ აქვს, მაგალითად თუ ამ გააკეთებენ ამ საპენსიო ფონდს დაგროვების და ეს ფული მოხდება მათ დეპოზიტებში, ჩემი აზრით ეს იქნება usამართლო ფული. ეს არის ფული, რომელსაც ხო, ამ ფორმით, ეს არის ფული, რომელსაც სახელმწიფო ძალით ართმევს ადამიანებს და უდებს ამათ და გასაგებია, რომ ამ შემთხვევაში ამას თუ ლობირებენ, ეს ჩემი აზრით usამართლო ფულია, თუ ადამიანს მე თუ მიმართ ჩემი დეპოზიტი ბანკში და შემდეგ ნებაყოფლობი და შემდეგ ბანკი ამას ვიღაცას ასესხებს და იმას ნებაყოფლობით მიაქვს, ეს ჩვეულებრივი ოპერაციაა და სწორია და სამართლიანია. ან ეხლა შეიძლება ვილაპარაკოთ მაგალითად რეფინანსების სესხები და ზოგადად სისტემაზე, ცენტრალური ბანკის გარშემო და შეიძლება რაღაცა მომენტები არის, რაც ჩემი აზრით არ არის სწორი და უსამართლო არის. მაგრამ ამაზე ხო არ არის სინამდვილეში საუბარი არის ეხლა საუბარი იმაზე, რომ ვიღაც ადამიანებმა ნებაყოფლობით მივიდნენ, ბანკიდან სესხი აიღეს, მერე გაუპრობლემ და ვეღარ იხდის და ეხლა არის გამწარებული და ბანკს აგინებს და ესეთი ადამიანების აგრესიაზე და ამაზე თამაშობენ მერე პოლიტიკოსები, რომ ეხლა ჩამოვშვიდე და სინამდვილეში ყველას გვესმის, რომ საბანკო სისტემა სამ ქვეყანაში რამე პრობლემა თუ შეექმნა, რამე სერიოზული პრობლემა თუ შეექმნა, დედა დაშლის, ანუ საქართველოს ეკონომიკა აღარ იარსებებს ამ სინამდვილეში მართლა მოხდოს არ მოხდოს ესე მოხდა საქართველოს ეკონომიკა ეხლა მართლა არის რომ რაღაც სვეტივით არის რის გარშემოც არის მე ყველაფერი აწყობილი მაგას თუ რაღაცა მოუვიდა სერიოზული დედა ეტირება ყველაფერს ჩამოვიშლები ჩვეულებრივად და ან გონია მართლა ის სიგიჟეების კი რომ ესმის არასოდეს ამჯერა ხომე რომ გუწფელად ამბობს კიდე სააკაშვილი კიდე ნათელაშვილი კიდე ვიღაცა რომ ანუ გონია რომ ჩვეულებრივ წინასაარჩევნო ამბავი არის მაგრამ მე უმარტესთან თესახთან ხო რა უნდა წარხევისობაში მოხვიდა დაშალო ყველაფერი სიგიჟეა ხო ანუ გონია რომ თუ მაგითიც რომც მოიგო არჩევნები მე მაგას არ გააკეთე მაგრამ მე მომწონს აი ესეთი ინიციატივები როგორც არის აი მაგალითად კაპიტალზე ხელმისაწვდომობის ინიციატივა ხო სადაც ფინანსთა მინისტრი ამბობს რომ ბანკები უნდა იყვნენ ჩართულები და მეორეს მხრივ ანუ მთელი კანონმდებლობა შეიქმნა და კიდევ გვიანონსებენ და პირდაპირ არ გვეუბნებიან არაპროფილური აქტივების თვალსაზრისით როგორ უნდა იყოს გამიჯნული ეს ესე ვთქვათ საბანკო სისტემისგან და ანუ ვერ გავიგე თუ უკრძალავთ კაპიტალში შესვლას მერე კაპიტალზე ხელმისაწვდომობა იქ თანმიმდევრობის ნაწილი გარდა კრიმინალი აღკვეთოთ ლომბარდების აკრძალვით ლომბარდებსაც უგზალავენ რაიმეს ხო ლომბარდება იგზალება და ხო აუ ბევრი რაღაცა ბანკებს რო აგინებ და აძლიერებ თან კი თან აძლიერებ ხო ანუ არის და ჩვენ ხო Facebook-ზე ძალიან აქტიურად ყავთ ბევრ ადამიანს მართლა არის ანუ გუწფელად ჯერათ რომ ეხა ეს ინიციატივი მსხვილ ბანკებს რამეს უზამთ და აი დეტალებში უხსნით ხოლმე რომ ეს და პირიქით სინამდვილეში მარტო ეგენი დარჩებიან მოთამაშეები და პატარები ჩაიძირებიან რაც ისედაც მოხდა ხა მიგრასაფინანსების რაღაც რეგულაციები შემოიღეს მაგან ეგისაც გააკეთა და ანუ იგივეც სიგზე მიდიან მე ანუ ეხა აგინებენ სხვილ ბანკებს აი ნამუსოები როგორ ღლიტავენ რაღაცა მაგრამ მე ხარს უჭერ რაღაც რეგულაციებს რომელიც ამათ კიდევ უფრო მეტ მოგებას ანახებს იმიტომ რომ ვიღაც კონკურენტებს მოაცილებს რა მე ისევ ახალი წრე იწყება რომ აი კიდე რა ხე ჩათლახები რამდენი ფული იშოვეს და კიდე დავარები შემოვარდა ეხა ნარატივი შე რა გაქვს დღეს ამ თემებს ეხები თუ ამ თემებს ირიბად ვეხები კი ირიბად ვეხები ჩვენ ხომ გადავწყვიტეთ რომ სულ უნდა შევეხოთ ამ თემებს იმიტომ რომ სულ ვართ აი რაღაც სიახლის და დაანონსების რეჟიმში როგორც გიორგი ამბობს რომ რეალურად არ ვიცი დღეს რომ მქონდა და ვიცი ბოლო ორი პოსტი რომ ნახე გადადებული აქვს რაღაც გადავდოთო და აღარ მახსოვს როდის გადადო მაგრამ კიდე ექნება ხო ნუ შევაჯამებთ ამ ბოლო ამ კვირას როგორც ვაკეთებთ ხოლმე ნახავთ იქ იყო რაღაც EFTA-ს ევროდგის მოკლედ ბევრი კონფერენცია ჩატარდა სხვადასხვა მიმართულებით ამ თემებს მიმოვიხილავთ და საინტერესო სტუმრებიც გვეყოლება და პრინციპში ცხადია ეკონომიკური მადლობა სრულად დიდი მადლობა სტუმრობისთვის წარმატებები ზურა ჯაფარიძეს ჩვენ სულ მალე დაგიბრუნდებით უკვე ქალების ნარატივით BMG აგრძელებს მაუწყებლობას TV პირველზე და
შემდგომ უკვე დაელოდეთ 3 საათზე ელენეს ანალიტიკას, ამის ანონსს უკვე ჩვენი გადაცემის დასრულებისთანავე ნახავთ. წარმატებული ქმეებით მათ შორის და მშვიდობიანი პარასკევი.